Μετρό Τσίτεμπι. Μετρό του Μετεσέρια. Αζιμέ. Μουζαπέρ. Ράρις, ράχτεμπα. Αζιμέ, σμίσουλη, έμρε. Μέρτι, μαν μοίτασα. Μαν μοίτασα, Μέρτι. Ρα. Έμρε. Σεουτζλεμπελία. Ես չէ ուզլեբելիա։ Չես ուզլեբելիա, չես ուզլեբելիա։ Ասաց դիլու շուրի ձյոս չեմ զխելի ռում գավարդկի։ Հոգուր չէ ուզլի ասե մոյքցես, ասե ռոգուր ունա մոյքցես ադամիանի բավս, ազիմ է։ Մոդի եկ, մոդի։ Ասե ուղթեք մադուլված ադամիանց մեն սպորս գաչ մոտ։ Համ ուղթաբադոնում ուզապեր, համ է դավաշավետ։ Չեն մած մի շուլ մամոյի դացա չեն մի շուլին։ Հա։ Հմերթո։ Արաբատ ոնո մուզապեր, էմրի ասեց արջայի դենդա, արգահակետև դա արա։ Ես ծիլիս ամեբա։ Գաչումդի, մուր չի միս դացոս, ոլիցի են մացնում բամիս չսախեմ, խալխ մաղի արարոմ էրտատ մոգմ Մարդալի խարդ բատոնո մուզապեր, առացարում դատքոտ գոլը պրշի մարդալի խարդ, մագրամ գամ ու ուլին էտ կենի գուլիս մերը բադա ապատի ետ մաս, իչ ջերկ իդել բավշույա։ Հա բավշույա, ռոմելի բավշի, իսև գանարգզոպիմ խուլիգանիս դասուս, իս Ազիմը գոլը պերիլիցի, ես ման մոյիտացամ անքան ամագրան բոլոսրած չէի դինա, առաների չարչոյով շաղարջի դեպա, գիտև ուրաս գայակտեպս, լից իրոգորունը մովեքցիան պանդից, ուայի ձուլեպ մի ծազեի խոխոս, ծիխը շիամալ վալպապ։ Դեի դեն Ես այղ է, գամամարդույի, չեմ եշույի, գամամարդույի, չեն արի ծիրադամեջ դամիս աղեպը կործին է բիսալորնի դան, մի դի այղ է, թավ եխել շայղոն է, իս դետաշենի է, դետաշենի, պեղկոշ գայգ է, այլին ես խատրիտ մայց մոյք է ծիաս է, Մուզապեր կտխով դամշույդ է, ասե արմոյքց է, ջերկի դեղ պատարա, իսխո մազի մեզ մշույլի է, համիս խատրիտ մայց, ապատի է մաս, դա դավել վիծղոտ, ապատի է։ Մեպիս էր ասլա բարագով, հապատի է բա, առավրխ դեպ իր ասլա բարագով, ռագավու� Արգին դեղ կտխով, ապատի է, դա դայի վիծղ է։ Զուստատ չեն է գոլով գոլով իզգամողթեպ ես խոյլապերի, խոյլադարան բով են կատիլ գանձրախոպս գզաջոջոխը տիսկան մի խավսով։ Բատոնո մուզապեր, խոտ նու գավ պուջ Իմ գոլապրս գանիցտիս հասած չեն գանույսատետ, իմ շիշտ գանիցտիս հասած չեմ շուրս գանաս տեմինա։ Բետի, մանդրոմից ոտես, շեիտ զլպա մաշին։ Արգի ձելի են կարգատ մեզ միս չեն գանց տեպիս, թու սաճ իրուա դաշջը դավ սաճոտ, Մասին չեմ մատոալ է մարցերտի մատկանի աղարդային ախոս։ Այլանից ավիդին են ակետան։ Սայի գոնոս եմ ռեմ տավիսի դեպիտաց ավիդն են։ Արցերտի մատկանից դանախու արմի դամ սախշին։ Մուզապեր, Մուզապեր շեխոմասետի արխար, ամբավ շեպս արգ ատարձ դեյդա, արձ մամա,
ისინი ხომ უფრთო ჩიტები არიან. აქედან თუ გაუშვებ, აქედან თუ გაყრე, ქუჩაში დარჩებიან. რას იზამენ მერე ბავშვები? მაშინ ემრეს გადავცემ პოლიციას. იმიტომ რომ ასე უნდა მოვიქცე. ასეა, სორი. ამიტომ გადაწყვეტელება მიიღენებ ისე. ან ემრეს გადავცემ პოლიციას, ან ყველანი წავლენ. აბა. კარგი. კარგი, დაველაპარაკები. რაზე უნდა დაელაპარაკო? სალაპარაკო არაფერია. ყველას გაყრი აქედან, ეფისე ყველას გაუშვებ. ეს როგორ? რატომ? როგორ გავყარო ისინი? დიახ, შენ თუ გაყრი მათ სახლიდან, არ შეუძლიათ არ დაგემორჩილო. შენ გიტოვებ ამ საქმეს. აქ თუ დარჩებიან, ადრე თუ გვიან ისევ გულუბრყვილო გახდები. მუზაფერ. არავით არი, მაგრამ შენ გაყრი მათ აქედან. ჩემს თვალწინ, ჩემი თანდასწრებით გაყრი აქედან. ძმაო, რა ხდება? მითხარი რომ სასრაფო იყო. ჩვენც მოვედით. მერტ მოდი აქ. გამოიცანებენ მოიტაცა შენი ძმიშვილი. ვინ? აი ამ გუგუს ძმამ, ემრემ. ემრემ? არა, ემრე ამას არ ჩაიდენდა. ძმაო, რა იყო? მე წავალ უკვე. მოიცადე. 5 წუთით ნახავ და შენთან ერთად ამოვა. მისული არ ახარ ამოსვლას ფიქრობ უკვე. ცოტა ხანი დარჩი. ყოველებია ჩუკე. მარგი? მიდი ძმაო, მიდი. ძმაო. აისონ. ემრე. სკოლაში არ დასაუხართ? აი, სონ წიგნი დარჩა და მოუბრუნდით. შვიდობა გაქვს? ამ სახლის გზა რომ გაიხსენე. მოდი ჩემთან, მოდი. ძალიან მომენატრეთ. მეც. აგური დაგეცა თავში. შვიდობა, რა მოხდა? რაღაც ისეთი არ ხარ. რაღაც მოხდა. არ თქვა რომ? ეს ყვავილები ჩემთვისაა. არ თქვა რომ ჩემია ემრე, იმიტომ რომ ახლა ვეგული წამივა. არა. დედასთვის? ხო. სწორად მოიქეცი. საკმარისია, ეს დაშორება უნდა დასრულდეს. კარგი, მაშინ შევიდეთ. აი ასე. ჩემ ბურჯამდეთ, ჩემ წყალს ვამდეთ, ჩემ სენდ გახარ და რა უფლებებით იცავახ შენ ძმას. ვინ ხარ ასეთი? ვინ? აი ეს ის. მოდი აქ. მოდით, მოდით, მოდით. რა ხდება? გაჩერდი, აქ იყავით. შერიფე, მერტი წაიყვანე. არ მინდა ის ნახოს, ვინც მოიტაცა. წაიყვანე. მიდი, მიდი. აიყვანე შერიფე. მოდი აქ. მოდი, მოდი. ვინ ხარ ასეთი ჩემი შვილი რომ გაიტაცე? ეს რას ეთავხედია? რას ისასტიკია? რა უფლებით იტაცებ ჩემ შვილს? ძმაო, დამშვიდდი. ემრე. სიმართლე თქვი. თქვი რომ ეს არ გაგიკეთებია. კარგი, ნეფისა. შენს განცხადებას ველოდებით, მიდი.
თუ ირი სითხმაც გინდოდა. Азиме. Шени змешулеби. Дрес ам сахлидан медиан. Да? Машем да грецам сакши гадавитанет. Ак дарчене агар шегидлият. Амидам. Şimdi gidin. Ахла медит. Эшал. Ткани нивтеби айгет. Айфтан. Дам сахлидан цадит. Арминда цасла деда. Ერთი წუთით. ერთი წუთით. ნებისე. შენ არ შეგიძლია ასეთი გადაწყვეტილება მარტო მიიღო. შენ ვერევი ანორ. იმ გადაწყვეტილებას მიიღებს რომელიც უნდა. ძმაო. ვინმე თუ ამბობს ამ სახში საბოლოო სიტყვას ეს შენ ხარ. შენ რას ფიქრობ? Нефисе ჩემი ცოლია. Нефисе მერტის დედა. მე ვიღებ ყველა გადაწყვეტილებას, რომელსაც მიიღებს ის, როგორც დიასახლისი. შეხედეთ ერთი რა შეიძლება ამემრემ. მის გამო უდანაშაულობა შევები უფრო ჩიტებად გადაიქცნენ ბუდის გარეშე. ბატონი მუზაფერი მართალია. მადლობა რომ პოლიცია არ გამოიძახა. ო მართალია, მაგრამ ხალბატონი აზიმე მეწოდება. თავისი ძმისშვილები გვერდით ყავდა, ახლა კი მარტო დარჩა, საცოდავი ქალი. ეს ყველაფერი შენი ბრალია. შენი ბრალია ტაქსინ. მე რა შუაში ვარ? როგორ თუ რა შუაში ხარ? როგორც საჭიროა ისე რომ შეგესრულებინა შენი სამუშაო, რომ დაგეცვა კარები ეს არ მოხდებოდა და გოგონებიც არ ეკნებოდნენ იძულებულები სახლიდან წასულიყვნენ. ჩვენ სამივე ერთად ვერ გავართვით თავი ამას. ზერინ. შენ ერკვევი მარჩიელობაში. დიახ, მე ხომ მარჩიელის ხალში დარჩი. პინჯან ყავას თხოვე დახმარება. ასე რატომ ლაპარაკობ? არა იქნება ორი სამი ნორმალური სიტყვა მაინც რომ მითხრა. ესედაც ნერვიულობ. შერიფე რეკავს. ღმერთით რაღაც კარგი იქნება. გისმენ შერიფე? ქალბატონოთუბა, თქვენთვის შოკური სიახლე მაქვს. მგიჟდები ასეთ ახალ ამბებზე, თქვი? აღმოჩნდა ემრემ მოიტაცა ბატონი მუზაფერიშვილი.
Emre? Azime Zmeshvili, გოგოების ძმა. Არას ლაპარაკობ. Kalbatonno nepisem qola gaqara saxlidan. Nepisem gaqara, arada emarta. Is itxo metuleba mertis dedat. Zalien gabrazebulia. Qmerto. Karge. Ano ek dazime asaqos vegar iknebian ertmanetan. Sakmarisia chemtvis madloba. Ağır mçirdeba şeni marçiyel bazerin. Kargi siyakhle mçirdeboda da isit. Ramokhta nuaciyan uretko ert. Merti? Azime zmeshulma moidatsa. Ra? Zalien tsota darcha imistvis, rom azimem tavisi mturiani adgili daikavos. Jer azimes mouishoreb da shemdeg nepises. Es aseti martevi ar aris. Rogor pikrob azimes tsasvis shemdeg, is ubralo adamiani shezlebs im sakhshi darchenas. Satmidi khar. Zaval azimestan avugrznob da moval. Zmao. Zmao, shen ar shegizlies gaegato. Chemi gadasqdileba saboloa. Zmao datsqnardi unda vilaparakot. Salaparaklo araperia, sakitqi da khorulia. Tkhov da fikrdi es ar gaegato. Gargi, chven medivart. Radgan chems gamo qvelas gadanashauleben agar shegaqonart. Tsavidet. Deyakh, deyakh. Ar gvinda am sakhshi khedavdet. Ase ar aris nepise. ჩვენი გარჩერდებით, სადაც არ ვუყვარვართ. ახლა ვიავიღებთ ჩვენს ნივთებს და წავალთ. Zmao. Rogurc chveni zmaktkhao vilaparakot. Konushmamiz lazim. Tsamodi vilaparakot. Hadi bakalım. Zmao. Momismine. Emre damnashavia, shen martali khar, magram am khalkhma ra daashava. Radom qoi sakhlidan. Am gogos memart cheni sisustis miukhedavat, ar shemizle romelime sopatio. Qovel gorsgors katstnen. Emre yak movasanam debi yak iknebian. Zmao shen ase utsob dros ki armietsi, kuchashi tovep. Tsasasvleli ar aqt. Rodis movasar gamqdari qavi aseti usindiso adamiani. Es me var usindiso. Me ara maq usindisi. Qovel gvari pirobebis garashi gavugat chemi sakhlis gari da ra gaaketes. Rogor moiksnen. Ar davsajo es umadurebi. Zmao momismine, mertis dagarqvis shishma sva adamiani gakhada. U danashaulo gogoneps akhlida ratom qri. Emre matse dgas. Danashaulis mankana. Rogorme moulis tavistebs. An tu ginda sheni zrune matse. Asets moviktsevi. Me vizrunem zeinebze da mizdebze. Kargi onor, magram erti ram arda ivisqo kargi? Matma zma moitatsa sheni zmishvili. Sheni mkhare airchia onor. Ano jakhi, anis gogoebi. Imiton rom chemtvis sheuzlebelia ukve. Shensa da im gogos sholis rame moxtes. Armin da Emre chems akhlos iqos. Zeinebi ki zmaze uors aritqvis. Sisqsa da khors verda ashoreb. Airchie sheni mkhare onor. Chemi archemani tsnobelia zmao. Me Zeinebis gvirdit viknebi.
მასზე უარს არ ვიტყვი. არასდროს. ეს ინტრიგანი ზეინები, ძმები ერთმანეთის პირისპირ განაწყო. ემრე, შვილო. შვილო? ნუ თუ თქვენ შვილები გყავთ ქალბატონებისა. შვილო ძალიან თქონო იქცევი ასე. მომისმინე, იძულებული ვიყავი შვილო, იძულებული. იძულებული ვიყავი შენი შვილები გაგეყარა? შვილო, მომისმინე გთხო, მომისმინე, დამშვიდი. ემრე უბრალოდ მომისმინე. შეხედე. ეს დედა ჩემისთვის უყიდე, დედა ჩემისთვის. მაგრამ აღმოჩნდა რომ მე დედა აღარ მყავს. ემრე, ჩემო საყვარელო ბიჭო გთხო, დამიჯერე, დამიჯერე. მე არასდროს ვიტყვი თქვენზე უარს, არასდროს. იძულებული ვიყავი. იძულებული ვიყავი. მე უბრალოდ. უბრალოდ რა? შენგან აღარაფერი აღარ მინდა, არა. მოიცადე, მოიცადე, ჩემს სულს როგორ მიმართავ. ახლა ვეგაქრია ქედან. მუზაფერ გაჩერდი. ნეფისე, ჩემთან ერთად წამოდი, აღარ არის საჭირო აქ დგომა, საკითხი დაიხუროს. დედამ გავყარა. აღარ უყარართ. ეს რას ნიშნავს აისო? ნუ თუ შეუძლია დედას არ მოყვარდეთ, ასე უნდა მოქცეულიყო. აუცილებლად ექნება ახსნა ამ საქციელს. დაუსაკმარისია უკვე, ნუ ატყუებ ბავშვს. დედამ გაყვარა, გაყვარა. შესაძლებელია ასეთი სიყვარული? ჯემრე. ჩალაგეთ. მინდი სწრაფად უნდა წავიდეთ აქედან. ერთი წამი აღარ მინდა ამ სახლში დარჩენა. რას ლაპარაკობ? ერთი წუთი აღარ უნდა გაჩერება, ხედავთ? ეს როგორ გააკეთე, ემრე? ვერ ხვდები ეს როგორ გააკეთე? ნუ მეყვირი, ჯერ არ მოგისმენია და არ გაგიგია ჩემი დაო. რატომ უნდა მოგისმინო? რას გავიგებ? გარეთ ვერ თქვი რომ ეს შენ არ გაგიკეთებია. ამის თქმა თუ ვერ შეძელი, რატომ უნდა მოგისმინო? მე არ გამიკეთებია დაო. როგორ თუ არ გაგიკეთებია? მაშინ ბახში რატომ არ თქვი? ეს ბეიზად მაგაკეთა. მე კი გადავარჩინე მერტი. როცა მის გადარჩენას ვცდილობდი, ჩემს მეგობარს ესროლეს და მოკვდა. თქვენ იცით ეს? ბეიზად ის გვერდით რას აკეთებდი? რა გინდა და ამ კაცთან? საიდან იცოდი რომ მერტი გაიტაცეს და სად მალავდნენ? იძულებული ვიყავი ბეიზათთან დაბრუნებულიყავი. ერთად უნდა გვემუშავა, მაგრამ არასდროს დაჭკვიანდები, არა? შენ ხომ თქვი რომ ამას არასდროს აღარ გააკეთებდი, თქვი რომ ამ საქმეში აღარ გაერეოდი. ეს რა არის? გაგიჟდი? არასდროს დაჭკვიანდები? არ გაიზრდები? მე მხოლოდ მე გავიაზრე ყველაფერი დაო. ეს ჩემი ბრალი არ არის. არის. შენ დამნაშავე ხარ. შენ შემოუშვიეს ამაზ რძენი კაცი ჩვენს ცხოვრებაში. ესე იგი შენ ხარ დამნაშავე. რა ხდება? რატომ ჩხუბობთ? რაც მოხდა, მოხდა. ახლა რა უნდა ვქნათ? როგორ უნდა მოვიქცეთ? სად უნდა წავიდეთ? დედა მას აღიად გაგყვარა. ნუ თუ დედა შეუძლია გააგდოს თავისი შვილი. ის დედა ჩვენი აღარ არის. ამირიდან ბატონი მუზაფერის სოლია. ქალბატონი ნეფისე, გასაგებია? შვილო, ეს თქვენ მიიყვანეთ ამ მდგომარეობამდე, რა უნდა გაეკეთებინა? თქვენი ძმის მიხედვაც ვერ შეძელით. ჯემრე ჩაალაგე, რაც შეიძლება სწრაფად წავიდეთ. ქალი, თქვენს გამონაწილებად გაიყო. როგორ უნდა მოქცეულიყო? რა უნდა გაეკეთებინა? მასაც აქვს თავისი პასუხისგებლობა. ერთის მხრივ თქვენი ძმა მერტი და მეორეს მხრივ თქვენ როგორც კატის კნუტები. რომელს მიუსროს? რატომ მიყურებთ? ნუ თუ მერტი თქვენი ძმა არ არის, ნახევარ ძმა, მაგრამ ძმა. მომიდა, რას ლაპარაკობ? თქვენ რომ წარიღებდეთ ამას, დედა თქვენი უკვე გათხოვილი ქალია. ელოდეთ სიურპრიზებს, შესაძლოა მალე პატარა ძმა გაგიჩნდეთ.
და მას ბერძს დავარქმევთ. Умерто რა უყო ბავშვებს? საწავლენ ახლა. რა სიზამენ? მერტი თავის ოთახშია, სათამაშოებით თამაშობს. ნაფისე. ისევ ტირი? არა, არ ტირი. ხედავ რომ ტირი. და ვინახე როგორ მოგექცა, შენ კი აქამდე განიცდი არა? შენ რომ არ ამაივიცი როგორც მოვიქცეოდი, მადლობა გითხრან. კარგი. აღარ ინერვებო, გთხოვე. ასე უნდა მომხდარიყო. იმ ბიჭს ვეღარ გამოასწორებ, რაც არ უნდა გააკეთო. Sen zoharodasın. Bandidi ikneba tu. Kurdim nişnoloba araqs. Tavariya çvengan şors iqos. Dede Ursula daris. Simartu gitxari mamidan. Ar aris shvilo, gatkhovilia. Nebis mierzam sheizleba rame moxdes. Akhla gasagebia ratom agar mondivart. Saqenia. Roguri saqenia. Mi ar minda svadan zma. არ გინდა, ნედა მე რა არ მინდა. მამი და ბავშვს გონებას მოურევ. სწრაფად ჩაალაგეთ და წავიდეთ აქედან. წავიდეთ. სასახლეში გელოდებიან? სად უნდა წავიდეთ, ესეც გითხარი? რამის მომიფიქრებთ? რაღაც პერიოდი ახმედის ბებიის სახლში ვცხოვრობდი. შეიძლება იქ წავიდეთ. არანაირი ახმედი არ არსებობს. მაგრამ ყველაზე მისაღები ადგილი ახლა. არ არის მისაღები, მე არ მინდა. წავედით. მიდით, წავედით. ჩანთა აიღე. რამე თუ დაგავიწყდებათ, მე მოგიტანთ. წავედით. არ გეგონოს. რომ გუშინ ღამით შენი სახლში არ ყოფნა არ შემიმჩნევია. სად იყავი? ჯეილანთან. კარგი ერთი. გოგოს ნუ გარევ. ონურთან ერთად იყავი არა? დილით ერთად დაბრუნდით სახლში. არ ვიცი, ამ კაცს რა გაუკეთე. არ ვიცი, როგორ მოხიბლე. მაგრამ ფაქტია, თავისი ძმის წინააღმდეგაც წავიდა. შენ მოწამლე ორი ძმა ერთმანეთის წინააღმდეგ. შენს გამო მალე ამ სახლიდან წავა. ამით რისკმას ცდილობ მამიდა. ონურისგან თავი შორს დაიჭირე. მის დახმარებაზე უარი უნდა თქვა. რისი თქმა გინდა მამიდა, იმიტომ რომ ვერ ხვდები. ცოტათი გონება დაძაბე. აი რისი თქმა მინდა. არა თქმა უნდა თუ კი გააქვს ის. ბატონი ონური თუ გაიგებს რომ ნეფისე დედა შენია, ის შენზე დაქორწინდება? არა, რა თქმა უნდა. გავაგრძელო? გეტყვე რაც იქნება. შენთვის იქირავებს ძალიან კარგ სახლს. გადაგიხდის ყოველთვიურ გადასახადებს და გაისტუმრებს შენს ხარჯებს. დაიწყებთ ერთად ცხოვრებას. ცოლად არ მოგიყვანს და დროთა განმავლობაში საყვარლის სტატუსს მიიღებ. შემდეგ მოულოდნელად შვილს გააჩენ. და ის შენი ბედნიერი დასასრულეც. გესმის მაინც რას ლაპარაკობ მამიდა? მესმის. მომისმინე. არ გაბედო ონურის დახმარება მიიღო. არა თქმა უნდა, თუ არ გინდა რომ მისი ოჯახი დაინგრეს. ახმედის ბებია თუ ვინც არის, წადით იმ სახლში იცხოვრეთ. ჩვენ თვითონ ვიზრუნებთ ჩვენს თავზე. შენ არი დარდო. მისმენა, მთავარი კომისარი მეჰმედი ხართ, მუზაფერ ქარამანი გელაპარაკებათ. ბიჭი რომელსაც ეძებთ, ემრე. ახლა ჩემს ვილაში იმყოფება.
ძალიან ბევრია, სასწრაფოდ მჭირდება. კარგი, დიშავ ტელეფონს, მერე დაგირეკავ. ზეინებ. ზეინებ მომისმინე. რამდენიმე ადგილი ვნახე, კარგი? მიზრუნებ შენზე. რამდენიმე საათი მომეცი. არ გინდა გთხო? ზეინებ. თხო. მომესი უფლება რომ დაგეხმაროთ. შენი სადაც საკმარისად დაგვეხმარე. მადლობა, არ მინდა რომ შენ და შენ ძმას ურთიერთობა დაგეძაბოთ. ზეინებ. ონორ. ჩვენით გავაგზავნებთ. ჩვენით გავუმკლავდებით. არ გვინდა თქვენი დახმარება. ემრე მოიცადე. არ შემიძლია. ასეთ მდგომარეობაში ვერ დახტოვებ. უნდა ვიცოდე რომ უსაფრთხოდ იქნებით. გაგაგებინებ. პირდები. დაგიყვანთ მაინც. ჩვენით წავალთ. საკმარისია. უარს არ მევიღებ. მანქანას მოვიყვან. თქვენ აქ იყავით, მე დაგიყვანთ. წამოდი დავა, ხომ არ დაელოდები? წამოდი. სწრაფად წამოდით. შვილო. დედა. აი სულ შვილო, სად მიდიხართ? ელაპარაკეთ მამიდას. იპოვა ადგილი. არ ვიცით დედა სად მივდივართ. ბატონ მოზაფერთან დაბრუნდი, რომ არ ინერვიულოს. შვილო მომისმინე, სპეციალურად არ გამეკეთებია. მომისმინეთ მაინც. დაიკო მართალია, ქმართან დაბრუნდი ქალ ბატონო ნეფისე. ემრე შვილო, თქო არ გინდა? მე შენი შვილი არ ვარ. აქ ნუყვირი. მამიდა გაიგებს და მოვა. გაიგო, უკვე საკმარისია. დედა, არ დაგტოვოთ ხო? შენც წამოდი. არ გტოვებ შვილო, არ გტოვებ. პირდები შვილო, ეს დიდი ხნით არ არის. ზეინებ შვილო, შენ გაბარებ დებს და ძმას. კარგი, დღეს როგორმე მოაგვარეთ ეს საკითხი. ძალიან მალე დაგაბრუნებთ აქ, კარგი? ოღონდ არ ინერვიულოთ. დედა, რას ლაპარაკობ? რას ლაპარაკობ დედა? ველოდებოდით, რომ ამ სახლის შვილები გავხდებოდით და ამ სახლის დიასახლისებიც კი ყურიან აქედან. შენი შვილები გაყარე. შენი ღვიძლის შვილები. რაზე ლაპარაკობ საერთოდ? საკმარისია. ჩვენი ფუჭის სიტყვებით გამოყვება. საკმარისიაც რო იმედების მოცემა. განადგურებულები ვართ. ამას ვერ ხედა? ვერ ხედა? ყველგან ნატეხებად ვიმსხვრევით. შვილო, გთხოვ, მოითმინეთ, დამშვიდით. მომისმინეთ, ემრეს გამო მოვიქეცი ასე. წინააღმდეგ შემთხვევაში მოზაფერი ემრეს პოლიციას გადასცემდა. ეს სიმართლეა? ხო, შვილო. ძლივს დავითანხმე მოზაფერი. თუ არა დამოვიდოდნენ და ემრეს დააპატიმრებდნენ. იძულებული ვიყავი ასე მოქცეულიყავი, რომ პოლიციაში არ წასულიყო. გეუბნებოდით. გითხარით დედას ააქვს ახსნა მეთქი. მუშაობის მემართულების ცვლილებების გამოფასებით ვითღირებულებაზე ნაკლებია. როგორ არის ბიძია რახმე, გამოწერეს? სახლში მივიყვანეთ, უკეთ არის. კარგი იქნება რამოდენიმე დღე დაისვენოს. ყველაფერი წარსულში დარჩენილიყოს, შესაწირი უნდა გასცეთ. ძალიან დიდი მადლობა, ჯეილან. არ ვიცი შენი სიკეთე როგორ გადავეხადო. მე ხომ არაფერი გამიკეთებია. როგორ შენ ის იმეთეს შემდგომ პერსონალი არ აგვიყვანია? შენ რომ არა მაღაზიაც არიელი იქნებოდა. ნებისმიერ დროს შენს გვერდით ვარ. ყველაფერს გავაკეთებ, რაც შემიძლია. არაფერიც არ მოხდებოდა. მაღაზია ისედაც ცარიელია. ასე ნუ ლაპარაკობ, ბოლომდე ცარიელიც არ არის. მალე სულ დაცარიელდება, ჯეილან, დაცარიელდება. კარგი, არის რამე მოძრაობა. შემოდის ვინმე. ხალხი ხედავს, რომ ფასები დავარდა და მოდიან. ყველაფერი ჩავიწერე, მაგრამ ისეთი სერიოზული, რა თქმა უნდა, არ არის. საქონლის წასაღება არ მოსულან? ვინ უნდა მოსულიყო? აი, ეს უნდა მოსულიყო. შეხედე. სულ ერთი არას უწოდებ, ხორც თუ ძულებს, მაგრამ ეს არის კაცი, ვისაც ველოდებოდი. თქვენს ბედნიერი დღე, ბატონო აჰმედ.
დამშვიდობისა. შენც ბედნიერი დღე ბატონო ელჩო. გისმენთ? ელჩი? შენ ხომ ბევრს ისეთ სიტყვი, რაც მე არ მომეწონება. მერე დავიწყებ გაბრაზებას და ძალიან გავბრაზდები. მაგრამ შენ ამით არც დაგცხება და არც შეგცდება. შენთვის სულ ერთია. ახლა გაიგე? კარგი, მიდი, თქვი ერთი სიტყვა გინდა. მიდი. ხელშეკრულების გაუქმების პროცესი შევაჩერეთ. ამის სათქმელად მოვედი. ეს როგორ? რა მოხდა? ბატონმა ონორმა უარი თქვა თავის გადაწყვეტილებაზე. ავეჯი არ მიგვაქვს. ხელშეკრულებას ისეთივე ძალა ექნება როგორც ადრე. უბრალოდ აი აქ უნდა მოაწეროთ ხელი ბატონო ახმედ. სანამ ხელს მოაწერ ხელშეკრულებას მითხარი რა ხდება. მეც მხოლოდ ეს ვიცი, სხვა არაფერი. შენ ხომ შენს თავს ელჩს უწოდებ? თვითონ არ იცი რატომ გადაიფიქრა უცაბედა შენმა უფროსმა. არ შეგიძლია თქმა? მართლა არ ვიცი ბატონო ახმედ. ელჩს არ მოვაწერ. წადით. წადით, სანამ ჩემს აღციელზე პასუხს ვაგებ. ახმედ, დაუფიქრებლად იქცევი. შენ ნუერევი ჯეილა, ნუერევი. ონურს ასე უცაბედად სინდისი არ შეაწუხებდა. მალე გახდება ცნობილი. ახლა წადი და უთხარი, რომ ხელს არ ვაწერ. გასაგებია? და ისიც დაამატე. რაც უნდა ის გააკეთოს. წადი. ბატონო ახმედ, მეგობარო ნუმაჭიანურო, კარგი? გადით აქედან, გადით. კარგი, თუ არ გინდათ, მაშინ მე ვერაფერს ვიზამ. არ მინდა. რაც გინდა ის გააკეთეთ, კარგი? ჩემგან თავი შორს დაიჭირეთ. თავი შორს დაიჭირეთ. მეც აღარ გავიმეორებ. ასე რატომ მოიქეცი? ყველაფერი ასე კარგად მოგვარდა. არაფერი არ მოგვარებულა ჯეილან, არაფერი. ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ზეინების გული მოიგოს. თითქოს მე ვერ ხვდები. მაგრამ მე ამის საშუალებას არ მიცემ, გაიგე? რაც უნდა ის გააკეთოს, რაც უნდა წაიღოს. მთლიანი ავეჯი წაიღოს და გაქრეს ჩვენი ცხოვრებიდან. რა ხდება? მეჰმედ, რა ხდება? იძულებულები ვართ ემრე დავაპატიმროთ. არა, არა, თქვენ არ შეგიძლიათ ჩემი ძმის დაპატიმრება, ის უდანაშაულოა. ერთი წუთი დამშვიდით. მომისმინეთ მაინც რა ხდება. შენ გააკეთე ეს დედა. მოიცადე შულო, მოიცადე, მაგრამ ჩვენ ხომ არ გაგვისაჩევრებია. მუზაფერს არ შეუტანია სარჩელი. ემრე, თქვი ემრე, უთხარი რომ არაფერი არ გაგკეთებია. გაუშვით ხელი ჩემს ძმას, გაუშვით, უდანაშაულოა. კარგი, კარგი, დამშვიდი, მოიცადეთ. ჩემმა ძმამ გადაარჩინა მერთი, არაფერი გაუკეთებია, უდანაშაულოა. ეს იმართლეა? დიახმე არ გამეკეთებია, მე გადავარჩინე მერთი. მე რომ არა ისინი მოკლავდნენ. კარგი, განყოფილებაში მოყვებია მას, კარგი? მეჰმედ, რა ხდება? ინფორმაცია მივიღეთ, რომ ემრე აქ იყო, ბავშვის გატაცებაში დებენ ბრალს. ეს როგორ რა მოხდა? ვინ მოგცათ ინფორმაცია? ბატონმა მუზაფერმა. რატომ მოიქცა ეს კაცი ასე? ონურს რომ მყარი საფუძველი არ ქონოდა, არ გადაიფიქრებდა. ნამდვილად რაღაც შეიფიქრა. შენ თვითონ არ თქვი ზეინების თვალში უნდა ამაღლება. დარწმუნებული ვარ, ასეა, მაგრამ აქ კიდევ სხვა რაღაცა არის. ასე ადვილად არ გადაიფიქრებდა. რაღაც სხვა არის, რაც მე არ ვიცი, ჯეილან. ზეინები ჩაერია და გადააფიქრებინა. მაგრამ რის ხარჯზე? რის სანაცვლოდ? რისთვის მოუსმენდა ეს კაცი ზეინებს, რის გამო? ახმედ, რას აკეთებ? რას აკეთებ? ასე ავადმყოფ ადამიანად გადაიქცევი. მე უკვე ისედაც ავად ვარ. მოუკვდები ამ დგებელით. ამ დგებელის დიდი დამსახურება ზეინებია.
Ну то мртла ძალიან ბერს ვეთქო მეგობარო. Ну то ბევრი მინდა. Убралот მინდა რომ ზეინები ჩემს გვერდით იყოს. ოღონდ ჩემს გვერდით იყოს და ნურაფერს გააკეთებს. ხოლოდ მას მინდა ვუყურებდე. ეს რა ძალიან ბევრია? Ну то ძალიან ბევრი მინდა. ძალიან კარგად მასმის შენი. ძალიან კარგად. დიახ, შეყვარებული ადამიანი უნდა იტანჯებოდეს. მზად უნდა იყოს კირილისთვის. მაგრამ ასე არ შეიძლება, აჰმედ. მეც ძალიან კარგად ვიცი ეს ჯეილან, გგონია იდიოტი ვარ, მეც ვიცი ეს, მაგრამ ჩემი თვალები სხვას ვერაფერს ხედავს. რა გავაკეთო? მიყვარს, ძალიან მიყვარს. ჩემს თავს არ ვეკუთვნი, როგორ უნდა მოვიქცე? რა გავაკეთო? ზეინები უნდა ვნახო, უნდა დაველაპარაკო მას. აჰმედ, რასაკეთებ? ზეინებს ურეკავ, უნდა ველაპარაკო. ონურ. ონურ რამე გააკეთე? უთხარი მეხმეთს რომ ემრე უდანაშაულოა. ემრე მერტი გადაარჩინე, არაფერი არ გაუკეთებია. კარგი, დაწყნარდი, დამშვიდდი. დაველაპარაკები მეხმეთს. დაწყნარდი. თუ სიმართლეს ლაპარაკობ, ჩვენ მას ვუშველეთ, კარგი? შენაკ დარჩი, მე წავალ. აქ რა ხდება? სად არის მამი და თქვენი? არ ვიცით. ნეპისე, ნეპისე შეჩერდი. გაჩერდი ნეპისე, შემომხედე. ღმერთო გულს ნუ გამიჩერებ. ვერ გავჩერდები, რამდენიმე სიტყვა მაქვს სათქმელი. ვინც სიძულვილით დგება, ის ყოველთვის წაგებული რჩება. რა მოხდა შვილო, მოგშივდა? დიო, თანაც როგორ? მაშინ შედი სამზარეულოში, შერიფე მოგიმზადებს რამას. მიდი. აზიმე? აი ისიც. ძველი სიმღერა მთავარზე. მუზაფერ. შენ ხომ მითხარი რომ ამას არ გააკეთებდი? შენ ხომ დამპირდი? როგორი ხცევი? ნეფისე, ტონს ყურადღება მიაქცია. ნუ გავეწყდება რომ ქმარს ელაპარაკები. შენ მე დამპირდი? მითხარი თუ ბავშვებს გავყვედი სახლიდან სარჩელს არ შეიტანდი. ასე რატომ მოიქეცი? იმიტომ რომ ასე უნდა მომხდარიყო. შენ მე მომატყუე. შენ მე მომატყუე. ახლა ჩემს წინ ზის მუზაფერი რომელიც ტყულს ვერ იდას. შეხედეთ რა ხდება. შენი ძმისშვილი ნამდვილი ბანდიტი აღმოჩნდა. და შენ ჩემს ყოფილ ქმარს ადანაშაულებ. მერტო როგორ არ ცხენია? აი რას გეტყვი. ახლა ჩვენ გავიგეთ რომ შენი ძმისშვილი ცუდ გზას ადგას. შეროდის და ადგები გზას. არასდროს. ბატონ მუზაფერს სურდა უბრალოდ ცოტა ხნით აქედან წასულიყვნენ. ცოტა ხნით? იმ დროიდანაც არ მინახი ხარ როგორი მგრძნობიერე გამხდარხა. რა ხდება? ჩემოსაყვარელო მომისმინე, მუზაფერი ამერიდან ზღურბზე გადმოსვლის უფლებას არ მისცემს მათ, გასაგებია? არა თქმა უნდა, ახლა შენი ჯერია. შენი წყალი უკვე გაცხელდა. არა, ადუღდა. აურთქლდები. თუბა, უმჯობესია წახვიდე. ჩემი ნერვები ისედაც ზაფსაკიდია. პასუხს არ ვაგებ ჩემს აქციალზე. ხო, მართალი ხარ, შენთან მოკარებაც არ შეიძლება. თქვენ ხომ ხულიგნების ოჯახი ხართ. წავალ მუზაფერს ნახავ როგორ არის. კარგი, გოცნი. შველო ამჯერად რა არის? შერიფე მარ გაგიკეთა არაფერი? არ ვიპოვე. სად არის ეს გალი? კარგი, მე მოგიმზადებ რამეს. გონს მოდი, თორემ გაწყენინე ვიზოდე. შენ მე უკვე დიდი ხანია მაწყენინე. როგორ უნდა გენდო ამიერიდან? მიპასუხე, როგორ უნდა გენდო? მე სწორად მოვიქეცი. ემრეს თუ არ დაიჭერენ, ის სხვებსაც დააზარალებს. არ მჯერა. მართლა არ მჯერა.
არ მინდა დავიჯერე, რომ მას გამაოცეს მუზაფერ. საკმარისია. შენ მხოლოდ მერტით უნდა ინტერესდებოდე. სხვა ბავშვებზე არაფრის გაგონება აღარ მოსურს. შენ თუ სარჩელს არ გამოიტან უკან, ამიერიდან ჩემზე ვერაფერს ვერ გაიგებ. რისი თქმა გინდა? ვეღარ მნახავ. ეს ქორწინება ასე აღარ გაგრძელდება. სისულელებს ნუ ამბობნებ, ისე ამის გამო გამშორდები? დიახ, თუ საჭირო იქნება, გაგშორდები ამის გამო. ნეფისე. ალბატონათუბა, რას აკეთებ? ყვირილის ხმა გავიგე, ეტყობა ძალიან იჩხუბეს. ნეფისე განქორწინებაზე საუბრობს. რას მეუბნები? მართლა? რას უყურებთ მაშინ? ამის შემდეგ ბატონი მოზაფერი ნამდვილად გაპატიებთ. ჯერ კიდევ ადრეა. ყველაფერს თავისი დრო აქვს, ვიცი? ჯერ აზიმეს გამომკლავდები. მუზაფერ, თავისუფალი ხარ? აქ რას აკეთებ? მოვედი რომ გითხრა, ძალიან განვიცდი. შენ იცი როგორ მიყვარს მერტი, ძალიან მეხარია რომ იპოვეთ. მის სანახავად მოვედი. სამწუხაროდ სიახლეები გავიგე. მერტი აზიმეს მიშულს გაუტაცებია. შოკში ვიყავე, ძალიან გაუპრასდი. კარგი თუბა, კარგი. კიდევ რამე ხომ არ გინდა? მესმის შენი მუზაფერ. მართლა ძალიან კარგად მესმის შენი. არ არსებობს იმაზე საშინელი ტკივილი, ვიდრე ამას ახლობელი ადამიანები გიკეთებენ. შენ ძალიან კეთილი საქმე გააკეთე. საკუთარი სახლის კარი გაუღიან ბავშვებს. არავინ აპატიებს ასეთ უმადურობას. სწორი გადაწყვეტილება მიიღე. მათი აქედან გაყრით. შენს ადგილას ყველა ასე მოიქცეოდა. ეს ახლა ნეფისას უნდა ვახსნა. უკაცრავად? არა, შენ არ გეუბნები. ვიცი, მეც ძალიან გაბრაზებდი, ხვდები და დღემდე ვნანობ. მაგრამ მე ჩემი გაკვეთილი მივიღე. დამიჯერე. ფიქრობ, აზიმემაც უნდა მიიღოს თავისი გაკვეთილი. აზიმე? დიახ, რა თქმა უნდა. ნუ თუ მას არ ეკისრება პასუხისგებლობის აღება ამ ბავშვების საქმოყვანით. ცოტა დაკვირვებული რომ ყოფილიყო, გარემოება ასე შორს არ წავიდოდა. შეგნით შეიყვანეთ. ბეიზად, ბეიზად, ბეიზად. მკვლელი ხარ, მოკლავ. მე თვითონ მოკლავ, ჩემი ხალეთ. ოფიცერო, ედავთ? ედავ როგორ მემუქრება. უმგეუბნებოდით, ეს ბავში ნამდვილი დანაშაულის მანქანა არის მეთქი. ბოლოს მოგიღებ. შენ აილინი მოკალი, აილინი, მკვლელი ხარ. მკვლელი ხარ, რომელი მკვლელობა? რას ისულელია? არაკაცო, მკვლელო, მოკლავ, ბოლოს მოგიღებ. ოფიცერო, გოგო რომელზეც ამბავს, დადმეკუთვნის. წლები ვუვლედი მას. მე გავზარდე, მატყუ არა. ვინ იცის იმ გოგოს რა დაუშავა? ნამდვილად რაღაც დაუშავა. მატყუ არა ხარ, შენ მოკალი აილინი. მოკლავ, გაგანადგურებ. ოფიცერო, ისეც გამოიძიეთ. კარგი? კარგი, კარგი. მეჰმედ, დარწმუნებული ვარ, რომ მეორე დამნაშავე არ არის. ამ კაცისგან ყველაფერს უნდა ელოდო. მოიცადე ონურ დრო გიჩვენებს, ნახოთ ვინ არის დამნაშავე. კარგი, შენგან სიახლეებს ველოდები. კარგი, ღმერთი შენსგან. რამდენი ვიარეთ და მაინც ისე ვაქ და უბრუნდით. არასდროს შეიცვლება ჩვენი ბედი.
ჯემრე, ნუ დაიწყებ თავიდან. ისედაც მღალატობს ნერვები. ისე ამ ბანში რატომ მოვადით დაო? არ ვიცი ჯემრე, არ ვიცი. არ ვიცი სად უნდა წავიდეთ და სად უნდა დავჭეთ. ადამიანის ფეხებს მიყავს ის იქ, სადაც ნამყოფია. გავგიჟდებით ჩვენს თვალწინ აიყვანეს და წაიყვანეს ემრე. როგორ შეუძლია დედას ასეთი დაუშვას, ვარ ხვდები. არ ვიცი ჯემრე. ალბათ თვითონ იცის რას აკეთებს. ადამიანს არ შეუძლია შეეგუოს ამას. ის ჩვენი ღვიძლი დედაა. აისონ, ჩემო ერთადერთო დაიღალე? თუ დაიღალე, გინდა დავისვენოთ. არ დაუღლივარ, მაგრამ მომშევდა. მოგშივდა. კარგი. გააქვს ფული? საიდან დამქონდეს ფული და? რა უნდა გავაკეთოთ? ასე დავჭით. კარგი, ვთქვათ, დავნაყდით. მერე რა უნდა ვქნათ? სად უნდა დავჭეთ? დავიქნებ ახმეც დავურეკოთ, სანამ საღამო მოვიდა. არაფერი მსგავსი არ გაბედო. არ შეიძლება ახმეც ურეკო ყოველ პრობლემასა და უსიამოვნებაზე. როგორ მოჩვენით, გავუმკლავდებით. გავუმკლავდებით. მაგრამ როგორ? ჯეილანს დაურეკავ. თუ თავისუფალია? იქნებ ერთი ღამე მაინც დავჭეთ მათთან. არა დაო, ის ნარინჯისფერი ალკაჯი შენგიული არ მისცემს ამის უფლებას. რომც მისცეს უფლება ერთჯერ ქვეშ მასთან ცხოვრება საშინელებათ აფილმსგავს. შეგიძლია გაჩუმდე. ჯეილან, როგორ ხარ, სად ხარ? ახმეთთან ერთად მაღაზიაში ვარ, რა ხდება? კარგად ხარ? შეცფუნებული ხმა გაქვს. ზეინებია, ის არის? როგორ არის? სად არის? დაურიგე, მაგრამ არ პასუხავს შემზარებს. ახმეთთან ახლოს ხარ? კარგი, არ თქვა რომ მე მელაპარაკები არ გააგებინო. კარგი, კარგი, მაგრამ რა მოხდა? კარგად ხარ? არა, სახლიდან წამოვედით. ახლა ჩვენ უბანში ვართ. უბანში? ისაკ არის? უთხარი რომ მივალ მასთან, მივალთ. ო, ჩვენი პარკის წინ ვართ. კარგი, ახლა ვარ მოვალ, ველაპარაკოთ. კარგი, გელოდები. ჯეილან, ახმეც არ უთხრა, კარგი? კარგი, ზეინებ, გავიგე, ფთიშავ. აქ არიან, არა? ახლა გაწავიდეთ. ახმეთ, მარტო უნდა წავიდე. მთხოვა რომ მარტო უნდა ლაპარაკი, ქალური გარემო. ნუ თუ ასე შეიძლება, არა, მეც მოდივარ, წავიდეთ. ახმეთ, არ უნდა ზეინებ შენი ნახვა. ალბათ ცოტა ნაწყენია ჩემზე. მე მოვაგვარებ, წავიდეთ. მე პასუხე. ითები მაგედაზე დაასვე. თქვენ ხუმრობთ თუ სერიოზულად? ვერ გავიგე. ხუმრობა? გავართ იმათ, ვინც ხუმრობს. არაფერი არ არის აქ გაუგებარი. სკოლაში მეგობრებთან არ გითამაშია? მიდი გახსენე. არ გაქვთ უფლება ასე მომექცეთ. მე ვიცი ჩემი უფლებები. ვიტყვი რომ ეს გულია. მაგრამ აქ ჩვენ კარები არ გვაქვს. გაქოცანი, რა არის? ჩვენც რომ ვიცოდეთ ჩენი უფლებები. ძმაო, მომისმინე. კითხეთ რაც გინდათ. სწრაფად რომ დასრულდეს ეს ყველაფერი, იყოს რაც იქნება. ძმაო, შენს კარში გაიტანა გოლი, კიდევ რა უნდა იყოს? მომისმინე, შეტევას ვიწყებ. იმიტომ რომ ყელში ამომიხვედი. აბა, ჩვენზეც დაფიქრდი. არ გვაქვს დრო რომ გავერთოთ. იმიტომ რომ მთელი დღეები დავდევ ძაღლებს, ქურდებს, მაწანწალებს და ასე შემდეგ. და როცა შენაერები გიორდებიან ხელში, გარემოება იცვლება. რა თქმა უნდა, თორემ სულ თამაშობთ და ვირგებთ კარგი და სუდი პოლიციელის როლს. იყვირე, იჩხუბე, გატეხე, როდემდე? ასე არ არის? ახლა გადაწყვეტ რომ მოგისმინოთ და შენთან ერთად ვითამაშოთ, როგორც მეგობრებმა, როგორც ძმებმა. მოსაყოლე არაფერი მაქვს. მეც არ ვარ ბავშვი. აბა, ვინ ხარ? გაიზარდე და გააქვს იმის უფლება, ბავშვები რომ გაიტაცო. მე ერთი მე არ გამიტაცებია. აბა, ვინ გაიტაცა? გადით. კომისარო ძალიან თვითმყოფელია, მაგრამ ალი, დაიკარგე. ემრე გისმენ.
მიდი, ყველაფერი უნდა მოყვე, როგორც სინამდვილეშია. რა უნდა მოყვე? Ну то ყველაფერი ნათელი არ არის. გეუბნებით, რომ მე არ გამიტაცებია მერტი. გარეწარმა ბეიზათმა მოიტაცა. კარგი მჯერა. ცოტათი გიცნობ, შენი დის და უნურის წყალობით. კარგად მახსოვს, როგორ მდგომარეობაში იყავი, როცა გადაგარჩინე დღეში. წარმოიდგინე, რა მოხდებოდა, რო ვერ გადაგვირჩინე იმ გიჟისგან. მადლობა. აი რისი თქმა მინდა. მე ვიცი, რომ ისე არ მოიქცევი, როგორც მოგეხსნა შენ. მაგრამ ყველაფერი უნდა მიამბო, რომ შენი დახმარება შეძლო. სიმართლეს გეუბნებით, ნაძირალა ბეიზათმა მოიტაცა მერტი. ემრე დრო აღარ დარჩა. მანქანის გატაცების გამო შენ ისე და ცუდ მდგომარეობაში იქნები. ნებისმიერ დროს დაგიჭერენ. ყველაფერი უნდა მიამბო, რომ შეძლო შენი დახმარება. მაგალითად გოგონა, რომელიც მოკლეს. ვინ არის? კარგი. კარგი. შენმა თვალებმა ყველაფერი თქვეს. ეს ჩემი აღიარებაა ცისფერ თვალებავ. თუ მოგენატრები ამას შეხედე. მე თვალს გადევნებ. კარგი. ემრე. ემრე. მანქანა, რომელიც თქვენ გაიტაცეთ, მიტოვებული ბავეს. სისხლის ლაქებია, მაგრამ შიგნით არავინ არ არის. როგორ თუ არ არის? როგორ არ არის? აილინი? გოგონა როგორ ჩანამომ გარდაიცვალა. დიახ, აილინი. ბეიზათმა მოკლა. ის მოკვდა, მას ესროლა. ემრე, კარგი დაწყმარდი. იქ სისხლის კვალია, მაგრამ უცნობია ვისია. დარწმუნებული ხარ? დარწმუნებული ვარ, დარწმუნებული. ბეიზათმა ესროლა. ჩემს თვალწინ მოკლა ის. ჩემი თვალით ნახე. იქ არ უნდა დამეტოვებინა. თხოვთ მოძებნეთ. სასაფლაო მაინც გქონდეს. ძალიან გთხოვთ, უნდა იპოვოთ. ყველაფერი თავდაყირა დადგა. ძალიან გთხოვთ, მოძებნეთ. თხოვთ, მოძებნეთ, გთხოვთ, გემოდარებით. რა მოხდა? როგორ არის საქმე? ამბობს, რომ მას არ შეუდენია. არის ოდნა მის შესახებ, სხვა არაფერს ამბობს. ისედაც დარწმუნებული ვარ, რომ ას არ გაუკეთებია. ვიღაც გოგოზე თქვა, სახელად დაილინი. იმ დღეს მასთან ერთად იყო, ასე ამბობს. კარგი, ის გოგო ვიპოვოთ. ინფორმაცია მოგვივიდა, რომ მანქანაში მიტოვებული იპოვეს. ეს ჩვენ არაფერს გვაძლევს. ემრე ამბობს, რომ ბეიზათმა მის თვალწინ მოკლა აილინი. მართლა? მანქანაში სისხლის კვალია, მაგრამ ცხედარი არ არის. ვის ეკუთვნის ეს სისხლის კვალი უცნობია. არაფერი ემთხვევა მის სიტყვებს ონორ. ისტერიკა დაესწრო ის, როცა გაიგო, რომ მანქანა ცარიელი იყო. მეხმენ, რა უნდა გავაკეთოთ? გოგო თუ ნამდვილად გარდაიცვალა, ცხედარი უნდა ვიპოვოთ. იმ შემთხვევაში საქმე შეგვიძლია ემრეს სასარგებლო ჩემოვატრიალოთ. ექსპერტიზის დასკვნით სასამართლოში შესაძლებელია. და თუ ვერ ვიპოვით? კიდევ უფრო დამძიმდება გარემოება ემრესთვის, მაგრამ თუ ცოცხალია, შანსი ექნება. მეჰმედ, რა უნდა გავაკეთოთ? რა უნდა ვქნათ? ძმაო, სიმართლე რომ თქვა, ემრეს გადარჩენა მერტის სიტყვა შეუძლია. თუ იტყვის, ვინ მოიტაცა და ემრე მას დაეხმარა, ამ შემთხვევაში შანსი გვექნება. ეს შეუძლებელია. შეუძლებელია, ძმაო, შეუძლებელი. ჩემს ძმას არ უნდა, რომ მერტი ჩაერიოს ამაში. ისიც კი არ უნდა, რომ ეს დღე გაიხსენოს. ონურ სხვა გამოსავალი არ გვაქვს. ბეიზათი შეესდება, ყველაფერი ემრეს დააბრალოს. მერტის სიტყვები მტკიცებულება იქნება ემრესთვის. მადლობა. ემრე, ემრე. რატომ დაუკავშირდი ასეთ ხალხს? რატომ? ზეინებ. კარგად ხართ? ჩემოდნები. ნუ თუ ამ კაცმა რამე ცუდი გაგიკეთათ. არა.
დამშვიდდი. არავის ცოდი არ გაუკეთებია ჩვენთვის. ჩვენ უბრალოდ წამოვედით იმ სახლიდან. რა მოხდა ასე უცებადად? არაფერი, მოგვიანებით ვილაპარაკოთ. იმიტომ რომ თუ კიდევ ცოტა ხანს დავრჩებით აქ, შიმშილით მოუყვდები. გული წამივა. კარგი, კარგი, წავიდეთ, სადმე დავჯამოთ. ახლა მთავარი ადგილი ვიპოვოთ, სადაც დავრჩებით. ჯეილა, შეიძლება დღეს ღამე შენთან დავრჩეთ. რაზე ფიქრობ ზეინებ? ბებია ჩემი სახლში წავიდეთ. დიდი ხანია უკვე ცარიელია. ის თქვენ გელოდებათ. არა, ახმედ, მან და შეიძლება. რატომ მიკ ემრეც ცხოვრობდა? უბრალოდ რამოდენიმე დღე იყვნენ. არ ქონდათ ბიჭებს სხვაგან დასარჩენი. კარგი, წავიდეთ, რამე ვჯამოთ და მერე იმ სახლში წავიდეთ. არ შეიძლება, ახმედ, ხომ გითხარი? ნუ დაიჟინებ. რა მოხდება და ვერთი ღამე რომ დავრჩეთ? მე სამას ვამბობ. ზენე მომისმინე, იცხოვრეთ იქ. რამდენი ხანის გინდა დარჩით? ხომ თქვი, არ მინდა მეთქი. უკვე მივიღე გადაწყვეტილება, ჯეილან. რა სიტყვი? რა თქმა უნდა, შეგიძლიათ აქ იცხოვროთ. არ ვიცი მოგიძებნით თუ არა ყველა სადგელს, მაგრამ როგორმე გავუმკლავდებით. თუ ღმერთ იგზამ ზეინება, ასე რატომ იქცევი? რატომ იქცევი ასე? როცა სახლიც არიელია, იმ პატარა სახლში როგორ დაედევით? კარგი, აღარ გვინდა ამაზე ლაპარაკით, ხო? კარგი, არ ღირს ამისგან ასეთი პრობლემი შექმნა, როგორმე მოვთავსდებით? და როცა არის კომფორტული ცარიელი სახლი ახმედის ბებიის, რატომ უნდა გავიჭიროთ იმ პატარა სახლში? კარგი, კარგი, არაფერს აღარ ვიტყვი, ჩუმად ვარ. ჯეილან, მადლობა. ვიცი ზედმეტი ტვირთი ვიქნებით შენთვის, მაგრამ გპირდები ძალიან მალე მოაგვარებ ამ პრობლემას. კარგი, მაშინ წავიდეთ, რამე მაინც შევჯამოთ. იმედია ამაზე არ იტყვის დაიკო უარს. ასია დაიკო, ძალიან მოგშივდა. მე წავალ, შენ თუ არ წამოხვალ. კარგი, რა შეჯამთ? კოტლეტი მინდა. შევთანხმდით, პატარა პრინცესა. ვაშა, კოტლეტ შევჯამთ. იყვარს კოტლეტი? ხო. მაშინ წავიდეთ. წავედით. როცა მერთმა თქვა იმ ალქაჩ თუბაზე, ყველაფერი საინტერესო გამოტოვე. რა მოხდა შვილო, რა უთხარი? მომიყევი, დაივიწყე მე რა ვუთხარი. ჩემი შვილები არ არიან, ქუჩაში დარჩნენ, არავინ არ ყავთ. კარგი, კარგი, გადავეგოროთ ეს მღელვარება და მერე მოუძებნი სახლს. ჩემი შვილები ქუჩაში დარჩნენ, როგორ უნდა ვიცხოვრო ამ სახლში? წავალ და ყველაფერს მოუყვები. ისედაც უთხარი უკვე, სარჩელს თუ არ გამოიდან გახშორდები თქო. რა? რა უთხარი? გაგიჟდი? უთხარი რომ დაშორდები? ნუ თუ ქორწინება თამაშია, თქვენ ხომ ახლა ხანს იქორწინეთ? ჯერ არც კიდე ორსულებულ ხარ. მე შე რა გითხარი, როცა ამ ქორწინებას დავთანხმდი? ერთი პირობა მქონდა. რომელი? ჩემი შვილები ჩემს გვერდით უნდა ყოფილიყვნენ ამ სახლში, ჩემს თვალწინ. ასე თქვი, არ მახსოვს. მახსოვრობა ხან მოდის, ხან მიდის. სად არიან ჩემი შვილები და სად არიან? არ არიან, არ არიან, არ არიან. რატომ? იმიტომ რომ დედა თვალებში უყურებდა და ისე გაყარა. ახლა რა უნდა გავაკეთოთ? სხვა არჩევანი გქონდა? შენ მაემრემ რა არ ჩაიდინა? ამ ადამიანსაც აქვს მოთმინების ზღვარი. მადლობა თქვი, მეც რომ არ გამაგდო. ემრეს არ გაუკეთებია ეს. ჩემ შულს არ ჩაუდენია. მერთი გადაარჩინა იმათგან. თქვათ რომ არაფერი გაუკეთებია. მაშინ როგორ იპოვა იმ ხალხმა ეს სახლი? როგორ იპოვეს ბატონი მოზაფერი? ვინ მოგვახვია ეს ხალხი? ასე ჩუმად იდგები. იმის მაგივრად რომ პატიებად ხოლო ბატონ მოზაფერს, განქორწინებას ითხოვ. ასია მომე კაც, რომ გამოიტანოს ის სარჩელი. ამ შემთხვევაში გამოიტანს? რა თქმა უნდა გამოიტანს. შეიძლება ბავშვებსაც დართოსნება უკან დაბრუნდნენ. ნეფისე, დაამშვიდე კაცი, მოეფერე, გული დაამშვიდე. სტრესი მოუხსენი, აღარა ნერვიულო. იზრუნე მასზე. აი მერე იქნება როგორც რობოტი. რა შეჭამენ და დალევენ ჩემი შვილები? ფულიც არა აქვთ. ფული მაინც მიგეცა. რა თქმა უნდა მივეცი, უფულოდ ხომ არ გავუშვებდი ქუჩაში. ქალბატონო აზიმე, ბატონი მოზაფერი გეძახით. მე მეძახის? ჭამა უნდა? არ ვიცი, მითხრა რომ დაგიძახოთ. გითხრა რომ დამიძახო? კარგი, შვიდობა იყოს. შემოდი.
მოდი ეხ. მე ძახდით ბატონო მუზაფერ. მე ეხ. მარტო დალაბარაგება ვერ შეძლეთ აზიმემ. ნუ განიცდით. მე კარგად ვარ, არ ინერვიულოთ. როგორმე გადავიდან? უეს ბავშვები ისევ გამოჩნდებიან აქ ახლოს. პირველ რიგში შენ გაგაგდებ. გამაგდეთ. რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ გამაგდოთ. ფეხები შემიკარით და ბოსფორის ფსკერში ჩამაგდეთ. თქვენგან სიკვდილი ჩემთვის ჯილდოა. რა სლაბარაგო ბაზიმე? იმის თქმა მინდა, რომ თქვენ მე ჯერ კიდევ ვერ გამიცანით. აი ამის თქმა მინდა. მე ვერ გაჩვენეთ ჩემი თავი ისეთი, როგორიც ვარ. ცოტა თიჭკვიანი რომ ყოფილიყავი, ქვა უნდა მომება ემრესთვის და აბაზანაში ჩამეკედა. ჩემი გულიც ძალიან განიცდის. ამდენი ძალიან კარგი, ბედნიერი და სუფთა წლების შემდგომ, რაც მე ამ სახლში გავატარე. ძალიან მწვენია თქვენს თვალში დაცემა და მიწაზე თრევა. მე თვითონ შემიძლია ჩემი თავი გავაგდო. თქვენ თუ არ გამაგდებთ, ჩემით წავალ. კარგი აზიმე, საკმარისია. არ არის ამის აუცილებლობა. მე არ მეთქვამს, რომ შენი გაგდება მინდა. მეფისე ძალიან გაფასებს. შენც თუ წახო, ძალიან ცუდად იქნება. მაგრამ ახლა ყველაფერი შეიცვალა. პირველივე შეცდომაზე გაგაგდებ, ისე რომ შენ სტრანლებსაც არ შევხედავ. ბატონო მოზაფერე, არ ინერვიულოთ ამაზე. გავაფრთხილებ ბავშვებს, რომ ახლოს არ გაეკარონ ამ სახლს. კარგი, შეგიძლიათ წახვიდეთ. გისმე შერიფე, თალბატონო თუბა, ეს მოხდა. ბატონმა მუზაფერმა თავისთან დაუძახა აზიმეს და ეჩხუბა. უთხრა რომ თუ ისევ ჩაიდენს რამე შეცდომას, მის ძრემლებს აღარ შეხედავს. ანუ ჩემმა სიტყვებმა იმოქმედა. მადლობა შერიფე ინფორმაციისთვის. როგორ ჩანს კარგი სიახლეებია. კარგი კი არა, საუკეთესო ზერი. არ ვიცი როგორ ველაპარაკე და როგორ განვაწყო, მაგრამ იმ წავსე წავიდა და აზიმეს ჩხუბი დაუწყო. მუზაფერი იწყებს ჩემი სიტყვების სერიოზულად აღქმას. კარგად მიიწევ წინთუბა. შენ რომ ძარგან გეწყო მუზაფერი მის წინააღმდეგ, აზიმე ყოველგვარ ზღვარს გადავიდა. აქამდე ერთ სიტყვასაც არ ეუბნებოდა აზიმეს. რაც გინდა ის თქვი, მე მაინც მგონია რომ ჩემმა სიტყვებმა იმოქმედეს. მალე აზიმე ისევ დაუშვებს შეცდომას და გააგდებს სახლიდან. შემდეგ ნეფის ეს რიგი იქნება. და მერე მე დამრჩება მუზაფერი. ღმერთ მაგნას, ერთ სახლში აღარ ცხოვრობთ, მაგრამ ყველაფრის საქმეს კურში ხარ. ჩემი ქარი შორიდანაც საკმარისია ზერინ. კეთილი იყოს. შემოდით. ესენი აქ რას აკეთებენ? მიდით გოგოება, ოთახში შედით და ჩვენც მოვალთ მერე. შვილო, რატომ მოიყვანა ისინი აქ? დედა იძულებული ვიყავი, წასასვლელი არ აქვთ. მერე რავქნა შვილო, სასტუმრო მაქვს აქ? ჩუმათორემ გაიგებენ. ახმენ ბას შესთავაზა თავისი ბებიის სახლის სხვარა და მჩენოდა. რა უნდა გამეკეთებინა, მარტო დამეტოვებინა, რომ უფრო დაახლოებულიყვნენ? ღმერთო, მიდი. დედა, რა მოხდა? მომიყევი, თორემ ინტერესით მოუყვდები. არ მკითხო, ემელ, არ მკითხო. ღმერთო, რა დაუმთავრებელი გაუმართლებლობა მჭირს. ბატონი მოზაფერი გაგდებით და მე მუქრა. მე, მის აზიმეს. თავის სიყვარულის ანგელოს, რომელმაც ნეფისე მიუყვანა. დედასაც პოულობ ამ სიტყვებს. შვილო ტყუილია. ღმერთო, ასეთი რა ცოდვა ჩავიდინე ამ ბავშვების მამიდა, რომ გამხადე. მოიცადე, იქნება ამ ხულიგანი ემრეს მამიდა არ ვარ. შვილო. თუ ეს ემრე ბატონი მუზაფერის შვილი აღმოჩნდება, ჯერ მოიცადე, ეს ჯერ კიდევ არ არის ცხადი. სანამ დნმ-ის ტესტს არ გაიკეთებენ და არ დარწმუნდებიან, რომ მისი შვილია. მაშინ გავაკეთოთ ეს ტესტი, შვილო. მოდი. და აღმოჩნდეს ემრე ბატონი მუზაფერის შვილი. აი მაშინ წავსდგები მათ წინაშე. ხელში დნმ-ის ტესტს დავიჭერ. გასაგებია? და სახეში ავაფარებ. მეტყვი რომ ეს ბიჭი, რომელსაც თქვენ გამუდმებით ეჭყუბებოდით, ეს გარეწარი ემრე თქვენი ღოძლის შვილია. მერე ვეტყვი, აი ახლა გამაგდეთქო. აი მერე დარჩები გაფართოებული თვალებით. თამამნა.
სანამ ამ ყველაფერს ეტყვი, ჯერ დაენემის ტესტი უნდა გააკეთო. გავაკეთე ჩვილო. გითხარი ამისთვის ან კბილი ჯაგრისია საჭირო ან სავარცხელი. კარგი. ნახავა ბაზანაში. შესაძლოა ემრემ და ტოვა კბილი ჯაგრისი ან სავარცხელი. რამეს ვიპოვე. იხე ხავდა კბილებს. ასევე ვთქვი რომ იგივე რაღაცეებია საჭირო ბატონი მუზაფერისგანაც. კარგი, მისა ბაზანაში ჩევალ. აუცილებლად ნახავ რამეს იქ. კბილი ჯაგრის ვერ ავიღებ მხოლოდ. იციკლება კბილი ჯაგრისებზე. თუ ვერ იპოვეს მე დამეწყებ ჩხუბს. თანაც ყველაფრის მერე რაც მოხდა. სად არის მისი სავარცხელი? კბილი ჯაგრისი? ღმერთ ვარ დაუტოვებიათ, არც სავარცხელი და არც ჯაგრისი. შვილო, არაფერი არ არის, არაფერი დაუტოვებიათ, თითქოს რამე აქვთ. რა უნდა გავაკეთოთ? მამიდა ემრეს მოინახულებს. ვიდრე მამიდა ვარ. იქნება არ ვარ მისი მამიდა. შესაძლოა ვიღაც უცხო ადამიანი ვარ მისთვის. შვილო, უპასუხე ტელეფონს. ასე ხომ გავგიჟდები. აქ ხარ? ჩეხოდრაზე მედივარ. კარგი, ნახავ მერტი როგორ არის. ზეინებ, რა მოხდა, რატომ არ უპასუხე? დედა რეკავდა. ახლა არ მინდა ლაპარაკი. კარგი, მესმის რომ ძალიან რთულ მდგომარეობაში ხართ ახლა. მაგრამ რაც არ უნდა იყოს, ის ნერვიულობს თქვენზე. ზეინებ, მოუკვდები ნერვიულობით, სათხართ. შეტყობინება მაინც გაუგზავნე, მიდი. დედა თქვენია, ზეინებ. მართალი ხარ. ჯეილანთან ვართ. დია ხონურ, რა მოხდა, არის რამე სიახლე? ყველაფერს მოგიყვები, სათხართ. ჯეილანთან ვართ, უბანში. კარგი, მოდივარ, შეგატყობინე რომ მოვალ. მერთო. გული კინაღა მამო მივარდა. ერთით მიზღერიც მეყოფა. ერთით მიზღერი თავიდან. ერთით მიზღერი მჭირდება. არა, გამოცვალეს თეთრეული, სუფთა. აზიმე, არას აკეთებ მათ. აგიხსნი ნეფისე. ეს კაცი ისევ აქ არის, ზეინაფის გამო მოვიდა. ღმერთო. ძალიან შემაშინე. დაგეკაკუნებინა მაინც, სანამ შემოხვიდოდი. ხო, მაგრამ ეს ჩვენი ოთახია, რატომ უნდა დავაკაკუნო? მართალი ხარ. გონება ამერიას უნებისე. მაპატიე, არაფერია და მაგრამ რას აკეთებდი აქ? ეფისე მოვედი, რომ თეთრეული გამოცვალო. არ არის აუცილებლობა, დღეს დილით გამოცვალე. შენ გამოცვალე? შენ? აზიმე, წამოდი. მითხარი, ეს მოხდა? უბრალოდ თეთრეული გამოცვალე და არ არის საჭირო რაღაცაების მოფიქრება. ჩულო, ეს მოხდა? აზიმე, რას ლაპარაკობ?
შემომხედე, ლოყები აგიწითლდა, როგორი ჩუმი ხარ. აი რატომ ჭირველობ ბატონ მუზაფერთან? რა თქმა უნდა, ფიქრობ, რომ ამის მერე ბატონი მუზაფერი არ დაგტოვებს. ხომ ასეა, ოჯახ? რა შუაში ეს აზიმე? აზრადე წარმომსვლი ეს მუზაფერის წინააღმდეგ გამომეყენებინა. გამოგიჭირე. ანუ ეს მოხდა? თქვი, რომ ეს მოხდა. საკმარისია დაო. ლეფისე, როგორ გამახარე? დღეს ყველაზე ბედნიერი ვარ. საუკეთესო დღეა ჩემთვის. დაო, ეს რას ნიშნავს? გაგიჟდი? გავგიჟდი? ყოველი ქუჩა მინდა მოვიარო და ვიყვირო ამაზე. ოღონდეგარა, ამას არ გავაკეთებ შულო. ჯერ ხომ არ გავგიჟებო ვარ. ლეფისე. მოხვედი ზმაუნაზე. ხო, მაგრამ რა მოხდა ახმე? და არაფერი, რაღაც საქმეები მოქვს, უნდა წავიდე. შეგიძლია მაღაზიას მიხედო? რა თქმა უნდა, მაგრამ ვერაფერი გავიგე. არაფერი, არ ინერვიულა. თქვი რა მოხდა? შეგვიძლია გამოვიყვანოთ? დაწყნარდი, ცოტა რთულად არის საქმე, მაგრამ არაფერია. ყველები არ ჩამოყარულოთ. ყველაფერს მომაგვარებთ. ყველაფერს. კარგი? კარგი, მაგრამ როგორ მოაგვარებთ? ერთად გადავწყვიტეთ. სინამდვილეში ჩვენ არა. ამას მერტი მოაგვარებს. მერტი? ო, მერტი. ემრე გადარჩებიმ შემთხვევაში თუ მერტი იტყვის, რომ ის ემრომ გადაარჩინა. ხო, მაგრამ შენ თქვი, რომ შენ ძმას არ უნდა ამ საქმეში მერტი გარიოს. არ მისცემს ლაპარაკის უფლებას. მოსე. ლაპარაკის უფლებას, რომ მისცეს სასამართლოში არ მიაღებინებს მონაწილეობას, რომ კიდე უფრო არ ჩაიკედოს. ვიცი. მაგრამ გამოსავალს ვიპოვეთ. ვეცდები როგორ ღაც ძმა გადავარწმუნო. ჩვენს გამოისედაც დაგეძაბა ძმასთან ურთიერთობა. არ მინდა, რომ კიდე უარესი გახდეს. ჩემი ძმის თვალები ახლა მხოლოდ მრისხანებით არის სავსე, სხვა ვერაფერს ხედავს. თუ გაიგებს, რომ მერტი ემრამ გადაარჩინა, ყველაფერი თავის ადგილას დადგება. მე ასე არ ვფიქრობ. შენ ხომ გჯეროდა ჩემი? მე ისედაც მჯერა შენი. შენ რომ არ ყოფილიყავი, ამ ყველაფერს როგორ გადავიტანდი არ ვიცი. მოდი, სულა ჩემთან. სასამართლომ ემრეს ადვოკატი კი დაუნიშნა, მაგრამ ჩვენი კომპანიის ადვოკატებს დაველაპარაკები და საუკეთესოს ავარჩევ. კარგი? არა, არც კი ფიქრო ამაზე. ონურ, შენი ძმა ისედაც განრისხებულია, სასამართლოს წარმოდგენილი ადვოკატი ალბათ კარგია. ოჰ, ჩემო საყვარელო. ასეთი ამაყი რატომ ხარ? გონე ზუსტად ეს მომწონს შენში. წაიღე შენი ნივთები. წაიღე, არაფერი მჭირდება შენგან. აჰმედ, რას აკეთებ? გაგიჟდი? აჰმედ. აჰმედ. ო, გაგიჟდი. ეს თქვენ გამხადეთ, გიჟი თქვენ. ღმერთო გაგიჟდა. შენ მე მოწყალებას მოძლევა რა? ვინ გოგონი ვარ, ვინ? აჰმედ, რას აკეთებ? ონურ, რა ხდება? რა შეიძლება მოხდეს, ის გავაკეთე რაც მხოვე. ოთხარი გაეჩერებინა თვალის აღება, მაგრამ ეს კაცი გიჟია. ონურ. ონურ, გაჩერდი, ონურ. რას აკეთებ? თავისი ოცნება ისრულა.
შენი მიღება სურ და ჩემი ამ მდგომარეობამდე მიყვანით. ვერ ხვდები ამას. ეს შენ ვერ ხვდები. ამ ადამიანს არ ჭირდება ჩემი მოხიბლა. ჩემი გული ისედაც მას ეკუთვნის. არ გააკეთო ეს ზეინებ. გთხოვ ზეინებ. ეს შენ არ გააკეთო. აღარ ჩაერიო ჩემ ცხოვრებაში. Ахмет. Ахмет, я Сакмарисия. Ахмет, я. Ахмет, замоди. Ахмет, я. Ахмет, Сакмарисия, морчи. Арминда, რომ ინერვიულო. Ара цоди гогуа. Шехеде ერთმანეთს გადაკიდა ორი ბიჭი. Замали მიიღეთ. ორი კვირის შემდეგ ისევ შევხვდებით. მადლობა, ექიმო. კეთილი იყო ზეინებ. გამარჯობა დაოესინეს ონურია. გამარჯობა. გამარჯობა. აქ სიკეთე არ მოგიყვანდათ, რა მოხდა? რამე პრობლემა გაქვთ? პატარა ჩხუბი მოხდა. შემობძანდით. შურდა. აი აქ. ეს გაიხადეთ. აკ. ნე. პროსარიო. კივათ. დიდას. ცოტათი. არი ნერვიულად. ქსოვილის არც თუ ისე დიდი დაზიანება აქვს. ზეინებ ბოლო დროს დედაშენს ვეღარ ხედავ, რა მოხდა? გადახვედით? ჯერა არა, მაგრამ დედა პროვინციაშია. ავადმყოფს ოვლეს. მართლა? ო, უკვე დიდი ხანია იქ არის. მერტმა უშველოს. თავი დახარეთ. ტკივა, დაუძალიან დააჭირე. არა, არა, აღარ მტკივა. როგორც კი ხელი მომკიდა, ყველაფერი მოგამიარა. კარგი, თექთან სიტყვი რომ ნემსი გაგიკეთონ. კარგი. მომეხმარა ჩაცმაში. ძალიან გტკივა. არა, როგორც კი ხელი მომკიდა, მომეშვა. ზეინებ იმ ბიჭზე სარჩელს არ შევიტან. ძალიან წუხარ. სანამ აქ იცხოვრებ, მე მშვიდად ვერ ვიქნები. მე აქ გავიზარდე. ვისწავლე თავი როგორ დავიცვა. არაფერი არ მომივა. აშკარა, აშკარა. არც თუ ისე ცუდად დაარტყი ახმეც. არ მინდოდა ამის გაკეთება. ო, რა თქმა უნდა. მართლა არ მინდოდა, შენთვის რომ დაეშავებინა. ასე. რა აღარ გააკეთე ამ ბიჭმა? სერიოზული ჭრილობა რომ მქონოდა, რა სიზამთი მოკლავდი? ასე ძალიან გიყვარ ვარ. ვის ვეკითხები? მერტმა ადრე მიირთვა. ამიტომ ადრე დავაწვინე.
კარგი იქნება, ჩვენ გელოდებოდი რომ დამეწყო. მოდი. დავიწყოთ. დიდე დარმინდა ჯამა. ნეფისე მთელი დღე არაფერი გიჯამია, ცოტა თავი აიძულე. მართლა არაფერი მინდა. ისევ ნაწყენი ხარ ჩემზე? არა. არ მშია. კარგი, არ მინდა მადა გაგიფუჭო. გემრიალად მიირთვი. ნეფისე და ჯეკი. საკმარისია. რა მოხდა? ვის ზებრასდები? ბედზე. ბედზე ნუ ლაპარაკობ. რა მოხდა? როგორც ყოველთვის ერთი და იგივე. რაც იცი. მე რა ვიცი. მომიყევი. თუ არა დაავიღებ შენს ტელეფონს და თვითონ წავიკითხავ ყველა შეტყობინებას. ეს კალი რომელსაც ფაზლი გაშორდა, ძალიან ვერაგი აღმოჩნდა. ავადმყოფურად ამოიჩემა ის. თუ ყველაფერი გაიგო. მას შემდეგ გაიგო, რაც გაშორდა. ფაზლისთან ერთად საჭმელს ჭამდი, სურათები გადაუღია ჩვენთვის და იმ უქრება, რომ ბატონ მოზაფერთან შემარცხვენს. ღმერთო, ღმერთო, რაღაც სანერვიულო იპოვა. ნუ თუ ამ ორმეგობას ერთად ჭამა არ შეუძლია. არა, ყველაფერი ასე არ არის. ფაზლიმ, მაკოცა. და იმანაც მაშინ გადაიღო. გაკოცა? საათ? რას ქვია გაკოცა? საათ? აი აქ. საათღაც აქ. ღმერთმა დაგწყევლოს. გინდა რომ მომკლა? ცოცხლად გინდა ჩამდო კუბოში. ხომ გაგაფრთხილე არ შეხვდა თქო? ღმერთო, როდის დასრულდება ჩემი წვალება? არასწორად გზრდი? ელი გაგიზარდა და ტვინი დაგიპატარავდა? შვილო, ეს ფაზლი ზედმეტი ტვირთია ჩვენს თავებზე. კარგი დედა, ნუ მეჩხუბები. ისედაც არ მიხარია, რომ ის სახლი ჩვენ არ დაგვჭა. მხოლოდ კომპანიიდან კი არა, სახლიდანაც გამაგდებენ. ბოლო მომეღო. შენ მოგეღო? მე, საკმარისია უკვე. დავიღალე უკვე თქვენი პრობლემებით. ნეფისე თავისი სიგიჟეებით, ზეინები თავისი სასიყვარულო ისტორიებით, ემრე თავისი ბანდიტობით, შენი უტვინობით. ნამდვილად ვიპოვი სასწრაფოდ ქმარს და გავიქცევი. დედა, და ეს შენს გყავდეს ქმარი? არას ლაპარაკობ. ლუთფუ ხომ არის? შენ მას თანხმობა უთხარი და ხვალვე მოაწყობს ქორწილს. რაზე ლაპარაკობ? არას ლაპარაკობ. ის მე შესაფერი საზოგადოებაში შემიყვანს? რაც არ უნდა მოხდეს ამ სახლში, ყველა ერთად ჭამს საჭმელს. ასეთი ოჯახი გვაქვს. ხოლო ახლა შეგიძლია დაჯდე. ძმაო, უნდა ველაპარაკოთ. თუ ისევ იმ თემას უნდა შეეხო, უმჯობესია არ დაიწყო. გაბრაზებული ვარ. მომისმინე ძმაო, ემრე უდანაშაულოა. მერტი ჯანმრთელი და უნებელი ემრემ დააბრუნა სახლში. თან მანამდე მისი მეგობარი დაჭრეს, რომელიც შეიძლება გარდაიცვალოს. და? ახალგაზრდა ბიჭის ხოვრებას ეხება. შენ არ შეგიძლია ასე უსინდისოდ იყო განწყობილი ამ საკითხის მიმართ. რას ლაპარაკობ, ანორ? მე ვარ უსინდისო. მე თუ ისინი, ვინც ჩემი შვილი გაიტაცეს. ემრე, რომ არა მერთი, გაჩერდი. ვინც ამ საქმეში ჩაერება, თავისას მიიღებს. არაფრის გაგონება აღარ მინდა. გემრიელად მიირთვით. ონორ, საიდან იცი, რომ ემრე დამნაშავე არ არის? ზეინებმა მიამბო. ფიქრობენ, რომ კომისარი მეჰმედი მოვიდეს. მუზაფერი არ შეცვლის თავის პოზიციას. არ გამოიტანს სარჩელს. რატომ? შენ ფიქრობ ემრეზე და მის დებზე, რომლებიც სახლიდან გაყარეთ?
Эмре, тьма. Эмре, Мишвеле. Когда Марчине? Аркак это кто? Тьма, Эмре. Ара, аркак этот. Тьма, Эмре. Очах. Мешен загиван. Медизмао. Медизмао. Тмао эмре. Арги. Тмао эмре. Карги, карги. Ну гешиния. Мама шенешен сгвердит арисуило. Рамд гомара обам не мигик манешема батара. Сиз маршельски архарм шуидет. Шесадло е семре арски опелико. Зейнеб, сада царонда иго панджараши гай хеде, да цас че хедем. Вокуреб. Ахла, исицем шенелия, иртицис квешви отда варсклавов сугород. Thank you.
ნეფისე. უფრო და უფრო ძლიერ მიყვარდები. რატომ მომიჩემი ეს ბავშვები ასე ძალიან? არ შეიძლება რომ ჩვენს შორის არ ჩადგნენ. შერიფე, ბატონმა მუზაფერმა და ნეფისემ გაიღვეძეს. ბატონი მუზაფერი ახალხანს გამოვიდა ქალბატონი ნეფისეს საძინებელშია. მომზადე საუზმე, საუზმე მზადარის, მაგრამ არავინ არ არის. კარგი მზად იყოს. ბახში გაშალე. ბატონი ონურის და ნეფისეს მოსვლამდე მზად იყოს. დახსენ, ასეთი გვარი რატომ გაქვს? იმიტომ რომ ბაბუაჩემი მეფე იყო. მეფის შვილიშვილი ხარ? დიახ. დიახ, მშვიდობის. კეთილი იყოს განემოსვლა, რა გნებავთ, დაგეხმარებით. არ გახსოვარ? აზიმესთან ვიყავი მოსული, მისი მეზობელი ძველი უბნიდან. მე არც ერთი დეტალი მამისყდება, რაც აზიმეს ეხება. მახსოვხართ, უბრალოდ ჯერდილარ და მდგარა. წარმატებული სამუშაო დღე. უკაცრავად გთხოვთ, მომეცით უფლება გაგაცილოთ. ჩემთვის პატივია, ქალბატონ აზიმეს სტუმრები. გთხოვთ. ერთი შეხედე. ძალიან ახლოს ხართ ქალბატონ აზიმესთან. ადვილია შორეულის დაახლოება. ხანდახან თითქოს ქვა მოქვს სულში. შორეულის ახლოს ყოფნა აზიმეს თანხმობაზეა დამოკიდებული. რას ლაპარაკობ რა შორეული, რა ახლო? მოკლედ, ისე დავიკარგე. მაპატიეთ, დილით ჩაის თუ არ დავლეო? გთხოვთ, მე გაგაცილებთ. წამოდით, წამორძანდით. გთხოვთ, ჩაი ძალიან მნიშვნელოვანია დილით. დილით უნდა დალიო. ღმერთო, თმასაც კი ვეძებ. ეძებე თმა და ასე შემდეგ. ვიპოვე, ვიპოვე. საინტერესოა, ბატონი მუზაფერის თმა არის თუ ნეფისესი? ნეფისესი არ იქნება, იგძინავს. ნამდვილად მუზაფერის თმა არის. საინტერესოა, რამდენი სანტიმეტრია. ეყოფა დნმ-ის ანალიზს, ეყოფა. დაო, ღმერთო, შემაშინე, რას მეძახი? დაო, დაო, მან რას აკეთებ? რას ვაკეთებ, რა უნდა გავაკეთო? რამდენი თმა საწოლზე? შენ ისე მადგეძინა? ნათესავები ვითხართ, გეფიცები, ვეტყვი ბატონ მუზაფერს ეს ტახტი გაიტანო საქედან. დაო, რას ლაპარაკობ? მე რაზე ვფიქრობ და შენ რაზე? ისედაც განწყობა არ მაქვს, ნეფისე. აშკარად ვერ იმახსოვრებ იმას, რასაც მე გარიგებ. როცა გეუბნები უფრო დაუახლოვდი ადამიანს, თქო, შენ მიდიხარ და ტახტზე იძინებ. მისმინე, ბატონი მუზაფერი ისე უსაყვადურებს ზემრეს. რა მოხდა, რატომ? ეს რას ნიშნავს? იტყვის, რომ ემრე აფუჭებს თქვენს ურთიერთობას. დაუნო თუ ახლა ქელიკის დროა. ემრე საპატიმროშია, გოგოები შენ გიულთან არიან. თავძლებს ვიკავებ, რომ მათთან არ წავიდე. შენ გიულმა წაიყვანა გოგოები. შენ იმაზე არ ნერვიულობ, ბავშვებიც ადრჩებიან. როგორ არ ნერვიულობ? ნერვიულობ. თვითონ ამბობენ, არ ინერვიულოთო და მეც არ ნერვიულობ. ცალცალკე კუთხეებში ვართ მიმოფანტულნი. ახლა რა იქნება? ძალიან ცუდია, რომ გოგოები შენ გიულთან დარჩებიან. დაუყოვნებლივ უნდა დავეხმარო, ონურთან უნდა მივიდე. არ მითხრა, კარგი, ნუ პანიკობ. ჯერ გონს მოდი და ჩემი სიტყვები გაიგე. ბატონი მუზაფერი დამშვიდდეს. წადი, ჩაეხუტე. როგორ? რა? რა როგორ? ღმერთო, წადი და უახლოვდი ადამიანს. მოემზადე, ქვემოთ გელოდება. მიდი. როგორც ჩანს, საშიშროება გიყვართ. მიყვარს? საშიში ჩემი მეორე სახელია და ვამართლებ ამ სახელს. დიახ, დიახ.
თქვენ მომიყევით თქვენს შორეულ და ახლო ურთიერთობებზე აზიმესთან. უმჯობესია ორმხრივი ფლირტი და ვარქვათ ვიდრე ურთიერთობა. დიახ, ასე უკეთესი იქნება. შენგიო, არასაკეთებ ლუთფუსთან ერთად. მადლობა მას, სანამ შენგელოდებოდი აქ მარტო არ დამტოვა. ძალიან გალანტური, აღზრდილი და ძალიან სიმპათიურია. მაშინ მარტო დაგტოვებთ. ერთმანეთი უკეთ გაიცანით. რას ამბობ აზიმე, არ ღირს. კომპანიონობა გაუწია, მხოლოდ იმიტომ რომ თქვენი სტუმარია. თანაც აქ სიკვდილის საშიშროებაა. აბა შეხედეთ დანას მის ხელში. ლუთფო, წადი. შენს გამო დედამიწის დასასრულს სწავლ აზიმე, რა გითხვებია? არ არის საჭირო დედამიწის დასასრულს სწავლა, საკმარისია ჭიშკრამდე გახვიდე. ძალიან კარგი კაცია. მადლობა დღევანდელი ყურადღებისთვის. მაგრამ საკმარისია, დაგტოვე მარტო. ქალური საიდუმლო უნდა განვიხილოთ. თუ ასე მაშინ მარტო დაგტოვებთ. ოღონდ არ გინდათ ჩემი ძვლების დამტვრევა. კარგით, ძალიან მდგევა. ხუთ, დაბრძანდი. აქ რატომ მოხვედი ისე? ასე შეიძლება? ჩემი სახლის კარი გაუღე შენს მიშვილებს და ჩემს სტუმრად მიღება არ გინდა? ეს საკითხი? დიახ, გავიგე. გავიგე რა იყო? შენში სინდისმა გაიღვიძა? სინდისი? ეგ რა არის? თუ ჭამენ მას, მოდი შევჭამოთ. წყობიდან არ გამომიყვანო, ღმერთო. თქვი უკვე, გადადი სათქმელზე. სამი ზედმეტი კაცი მოვიდა ჩემს სახლში, რომლებიც სარგებლობენ ჩემი ელექტროენერგიით და ჩემი წყლით. ობლების თავშესაფარი ხომ არ მაქვს? საიდან მოვიტანო ამდენი ფული? შენგიო, 24 საათიც არ გასულო და ფულის სათხოვნელად მოდიხარ? ერთ დღეში გაკუთრების დრო შეგაშალე? არაფერი ვიცი. თუ შენ არ დამეხმარები, მათ მამინაცვალს ვეტყვი, რომ მათზე პასუხისგებლობა აიღოს. უთხარი, მიდი უთხარი. და რა იქნება? ორ წამში გაშორდება ნეფისეს. მერე წყალს კი არა წისქვილსაც ვეღარ იპოვე. ჩვენ ისედაც ვერ ხედავთ ფულს. ჩვენ ხომ უნდა გამხდარიყავით მაღალი საზოგადოების წევრები და დღემდე უბნის ბაზრობაზე ვყიდულობთ ტანსაცმელს. მუშაობ ამ საკითხზე. დღეს თუ არა, ხვალ გავხდებით მაღალი საზოგადოების წევრები. როგორ მე რამდენიმე დღე გაუძელი, იზრუნე ბავშვებზე მიაქცია ყურადღება. აქ არც კი იფიქრონ მოსვლა. მე გადავიხდი ყველა ხარჯს. ჩემი მდგომარეობაც არ არის მარტივი შენგიო. შემხედე როგორ გამოვიყურები. წლებია ერთი და იგივე მაცვია. კარგი, კარგი. აიღე. სამაჯურების მანიაკო. მომისმინე, რამე მოხდება თუ არა, ეგრები აქ მოსვლა არ არის საჭირო. გასაგებია, დამირეგე. გასაგებია. ეჭვიანობ ჩემზე და ბატონ ლუთფუზე. სასაცილოდაც არ ღირს. რაზე უნდა ვიეჭვიანო? ვის არ უყურებ, მაგრამ არ ვთხოვდები. ვინ არის ლუთფუ? ასე გულით რომ მქონდეს, არც ერთს არ მივცემ. კარგი, რა თქმა უნდა. ღმერთო, ეს კალი ჩემზე ავადმყოფია. ფარული კამერაა? სად არის მაშინ გადამღები? სად ლუთფუ და სად მე? საინტერესოა, გაიღვიძა აისუნმა. ვის არ უნდა სკოლაში დაგვიანება, ხელი აწიოს. ადექი, არ მინდა დღეს სკოლაში წასვლა. რატომ არ გინდა, ადექი ება? არა დაო. აისუნ, კარგი, ჩემოსაყვარელო, არ არის პრობლემა. ადექი ოღონდ და ურასონია. არ მინდა დღეს სკოლაში წასვლა. არ მინდა რომ დამინახონ. კარგი, არ ნახავენ. მაგრამ რომ არ ნახონ, უნდა ადგეთ და სწრაფად დავალაგოთ აკაურობა. მიდი საყვარელო. მიდი აისუნ, ადექი, დედა შენგიულმა რომ დაინახოს? მიდი. ადექი. დაიყო, ძალიან მაშინია. თო, არავის უთხრათ. არავის ვეტყვით, ნერვიულობ.
Айсон, ყველაფერს დავალაგებთ აქ სანამ სხვები არ დაგვინახავენ, კარგი? ცუდი სიზმარი ნახე. ო, დედამ ხელი გამიშვა. ვეძებდი და ვეღარ ვიპოვე. ჩემო საყვარელო. Айсон, მომის მინე. ჩვენ შენს გვერდით ვართ, კარგი, ნუ გეშინია. Айсон. დედა არასდროს მიგვატოვებს. ის სულ ჩვენს გვერდით იქნება, კარგი? კარგია, რომ არავინ დაინახა. დედა შენ გიულს რომ ენახა, ქუჩაში გაყვრიდა. ახლა კარგად გავრეცხავთ თეთრეულს. შენაგ გაწმინდა ყველაფერი კარგად. მას დაგახმარები. არ არის საჭირო შენი დახმარება. ჩვენ ყველაფერს მოგვარებთ. Карги Сивил, карги. Музафер. Როგორ ხარ? Არა მოხდა. რატო მოხედი თუბა? ვიცი ისევ შეგაწუხე, მაგრამ სიხარულის განაწილება მინდოდა. ჩემი შვილის მამასთან ერთად. შენს გაქვს უფლება ნახო ეს. რა უნდა ვნახო? ვერ მეხვდი. ახლა, რა თქმა უნდა, როგორც არ ინტერესდები, არ იცი. დღეს გამოკლებებზე ვიყავი. ჩვენი ძალიან ჯანმრთელია. უფლისწყალობით. ეს რა არის? ჩვენი შვილის ეხოსკოპიის 3D ფოტო. მოძრაობაში გადაღებული. ძალიან ლამაზია რა. არ ვიცი ალბათ ზედმეტი მომდის, მაგრამ ასეთი პატარა არსება ძალიან ლამაზი მგონია. აღელვებული ვარ. შენც აღელდია რა. თუბა შეგეძლო შეტყობინების სახით გამოგეგზავნა და აქ არ მოსულიყავი. დიახასია. მაგრამ არ ვიცი. მინდოდა რომ თვითონაც ეგრძნო რომ შენც მის გვერდით ხარ. მომარგი და მოცალზე მომკიდო ხელი. დაჯიქი, დაჯიქი. ბავშვი ხომ გრძნობს ასეთ რაღაცებს? მინდოდა რომ იცოდეს და გრძნობდეს. მისი მშობლები გვერდით არიან. და დნმ-ის საკითხიც. დადგა დრო ექიმმა, რომელიც თქვა. შენ თუ ისევ ფიქრობ, რომ ბავშვი შენი არ არის? ახლა ამის დრო არ არის. კარგი, მაგრამ უკვე შეგვიძლია ამის გაკეთება, როცა შენ მოისურვებ. ახლა არა თუბა, მეორე საქმე მაქვს სხვა დროს. თავარია რომ გითხარი. კარგი, აღარ მოგაცდენ. საყიდლებზე უნდა წავიდე ჩვენი შვილისთვის. ჯერ ადრე არ არის საყიდლებზე წასვლა. ადრე? ძალიან აღელვებული ვარ მუზაფერ. მინდა მთელი ჩემი დრო მას მიუძღვნა. კარგი, წარმატებულ სამუშაოს გისურვებ. ჩვენი ბავშვის ვიდეო გავუგზავნე. ცოტა უცნაური იყო, აშკარა დაღელდა. უარი თქვა დნმ-ის ანალიზზე. ახლა ნამდვილად დარწმუნებულია, რომ ბავშვი მისია. ჩემს ნდობას იწყებს. აი ხედა, დაიბადოს ბავშვი და ნახავ, როგორ შეიცვლება. ზერი, მალე შემიშვებს სახლში, აი ნახავ. უბრალოდ არ ეფიქრო, რომ ტვინი შეუჭამო. არ დაძაბო, ნელა იმოქმედე, ნაბიჯ-ნაბიჯ. ბავშვის საყიდლებზე მივდივარ, წამოხვალ ჩემთან ერთად. არა, ონურთან უნდა წავიდე, უნდა ვნახო. კარგი საყვარელო, შეხვედრამდე. ნეპისე, ნუ ნერვიულობ შვილო. შენ გიული მიხედავს შენ შვილებს. არა ერთი და ორი დღე, არამედ სანამ გადავუხდით მას ფულს ამისთვის. და უნუ თუ არ გახსოვს შენ გიული რომ გვემუქრებოდა. მას არ უყვარს ჩემი შვილები.
არ ვარ დარწმუნებული, რომ იქ მშვიდად იქნებიან. რატომაც არა. ღმერთო, თუ გადავხდით, შენ გიული მთელ სამყაროზე იზრუნებს. ველაპარაკე და შევუთანხმდე, პრობლემა არ არის. შენ შვილებს თაფლით და რძით გამოკვებავს. არა, შეიძლება, უნდა წავიდე და ჩემი თვალით უნახო. შვილების ნახვასაც შევძლებ. იქნებ სხვა რამ მოვიფიქრო. წადი. თითქოს შენი შვილები მთელი ცხოვრება სასახლეებში იზრდებოდნენ. წადი და ნახე ისინი. ჯერ ემრესთან უნდა წავიდე და ვნახო. ემრე უნდა ნახო, ხომ? ემრე. მისით მამინდა. მოუკვდები მისი ერთი თმის ღერის გამო. მეც მენატრება. ჩემოძვირფასო, როგორ ნერვიულობ მასზე. მამიდას გულია, მეც ნერვიულობ. დარწმუნებული ხარ, რომ ემრე გენატრება? როგორ არ უნდა მომენატროს, რატომ? ჩემი საყვარელი ბავშვი ასეთ ადგილას არის. წავალ სუფთა თეთრელს და ტასაცმას ავიღებ. წავალ ჩანთას ავიღებ. შენ დამელოდე. ხვალ ახალი სალონი იხსნება, მოხვალ? ქალბატონმა ბანომ თქვა, რომ რაღაც პერიოდი არ გამოუჩნდა. ფიქრობ, მას უნდა ვკითხო. ჯემრე არ დაგიმთავრებია? ტახტი იწვის დაო. ჯემრე, რას აკეთებ, გაგიჟდი? შეგნებულად არ გამიკეთებია. ახლა რა ვქნათ? მოდი გადავატრიალოთ. ვერავინ დაინახავს. ხო, ვერ დაინახავენ. რა გავაკეთოთ? ნუ თუ ასეთი არ არის, იქ ახმედის მაღაზიაში არ იყიდება, იქიდან ავიღოთ. არ არსებობს ახმედის მაღაზია. როგორ მევიშოვით ფულს და ვიყიდით ასეც? ყველაფერი ჩემი ბრალია, მოპოტიეთ. არა საყვარელო, შენ არაფერ შუაში ხარ. ჯემრის გამო მოხდა ეს. დაიდა შენ გიულმა რომ გაიგოს, რომ ჩავიფსი. დამსჯის? გაკურის აქედან. არა, არაფერი არ მოხდება, არი ნერვიულო. ნებისმიერ შეიძლებოდა ასეთი დამართნოდა. ჩვენ არავის ვეტყვით, ნუ ნერვიულობ. თან თუ ვინმე დაინახავს, ვიტყვით, რომ ჩაი დაგვესხა. შენ ამაზე არ ფიქრო. ო, ჩაი დაგვესხა. ავიღოთ შენი ნივთები და სკოლაში წავიდეთ. ჯემრე, ღმერთმა იცის, რაც მოგივა. წავედით. ჯემრე, აი სუნთან დარჩი, ახლავე მოვალ. ჩაწავიდა დაიკო. ახმეც დაელაპარაკება და მოვა. რა არის? რატომ მოხვედი? საკმარისი არ არის, რაც გუშინ ჩაიდინე. ონური აღარ გამოჩნდა მამობანში და არც იქ სადაც შენ იქნები. თუ საჭირო იქნება 24 საათი შენ გვერდით ვიქნები. დაცვად დაიწყე მუშაობა. რა შენი საქმეა? ვინ მოვა და ვინ წავა? რატომ გადარდებს? მის მინაზე ინებ. არ მაინტერესებს რა მოხდა ადრე, ყველაფერმა გაიარა. თუ გინდა შეგიძლია ისევ გამარტყა. თუ გით მათ შემარხება, ყველაზე უნამუსო ადამიანი ვიქნები დედამიწაზე. შენ მემკაცის წინ დამამცირე. შენ მას ხელი მოგიდა და მასთან ერთად წახვედი. გული თითქოს გამიჩერდა. ჯერ კიდევ არ გასულა ეს გრძნობა. არ მინდოდა შენთვის ხელი დამერტყა. შენს თავს არ ეკუთვნოდი. არ იცოდი, რას აკეთებდი. არ იცოდი, რას ლაპარაკობდი. ეს იმიტომ გავაკეთე, რომ გონს მოსულიყავი. ახმედ, მაშინებ უკვე. ძალიან შეიცვალე. ძალიან გთხოვ, ნუ ელოდები აქ ონურს. ისედაც ძალიან ბევრი გადავიტანეთ მთელმა ოჯახმა. თქვენ სწორედ ამ ადამიანის გამოხართ ამ ვითარებაში. აი სუნ წავედით. ზეინებ, გთხო. ზეინებ, არ შემიძლია შენთან უთანხმოება მქონდეს, ზეინებ. ზეინებ.
چه مساقوارلا شلو جمعه رمه اگر آدم مخده شن مکمارما ایسیس رو مخده شلو هرگی دکت خواب ویچیروم شن هر مگی دچا بیامرتی ویچیروم شن هر خردم نشاوه مالگا مخواه کدن کرگی دمی جره مره را رمزگا مویده ارز دیده قواس در سخلی باقس شیزه با اوکه تسی رو مرگا مویده امره نولا پرکو بسکت خواب چه موچیس پر توال باو شلو ارا گاگی گتست راوندگا هاکه تو چیب گت لبشی مامی ده سرطا درتو روگور گاوز لبس سامش چه میگولی روگور گاوز لبس مامی ده راسا گتب را مخته شلو هاد قبا چه میبچخیلی موید و شست مبس شلو را مخته تگیبا چه مویرتا درتو اغوندی میدیرده گرگو گرگی خو، قوالا پری دلک دیبا شلو، قوالا پری مگوار دیبا نپیسه، میساک مای بیم اخو زوال، شخوا درام دی شن سزادی شنگان را پریار میده، ده شنی ایمه دیت زیغه، میدی، زادی امره ام قولا پریس میره شنیم گوگستان قولو گرگ او شیر زگت خود خوما سیاهونار ده ده زینه بیارا پر شوشی ایم استان رس مخده ده ارسمی سی زماریز دم نشوه قولا پری گیر گو دروش چیر دبم اس رو گر شنگا اگزیل پور تیر تو بس گگیش ده شویلا می سی زما کردیا اسکی پولیس گما دا گیا خلو دا اس خو می سی ده تسخدیا ده ده شن مساری سنوب تن اسکی ارام ده او خلو دیم از غیمان دل دغم ده گامی رو بودا اسمه روز هم میسید اگر گوشیشی مکس اگر می بولن بیرو میسمی وطاو شویلا اصد سیک سویین اصدی گوگو نبی مرتالی گوگو ایبیس رول سیرگه بین روم قرد غیبا می برون ارمی ده داوی جره روم اصلیس اصدی گوگوز گمو شگیدلی اتغنینو او اتغنینه ده ده چیم ساده اصل شوری سارا پیریا ده ارد سیک نبا گرگی اریک نبا گاویگه مگرم ایم گوگوستان زینه بی تو رد گویا ایم استانه چارا پریاری کنبا گونس موه گه ساس راپت دیده ارگوین دا تاویدن دست غیبا زلینت خو من میگوار زینه بی شویلا زلین پروبلم اوری اجاقی قوس موزاپر ما هم خنیزگان ملو باشی پیروالد میگوست اوری گادت خودی لبا ویروسی ویت موه دن سخص ارد دیده قوت ارد ماما دیده سگمالیسیه تو ایسه و امازی ها بیره بلا بارکس اجو بپسوم زخویده زادی تارم گولز گدگه نیزوده شیشو بولوش شنگدگی نبا گولی آنور را گرگی کنی چاری ایل خلی بیترو مر مخوادی سخشی را سچی روی غصه قوارلا باوشو بیستویس دیده شویلا آوی غب سامزره اولو شیشه بیدن بکنو تخ شیشه دید شویلا شویلا چه مولامازو شویلا اولا پری گرگت گاکت دیده چون گرگت وارد مگرم های سونی یگانت بنه بولی رادکمه اونده گرگه دارین ایسه گرگه دارین تیت گست ماما میسیست سخلیه مویدنن اخلای سینی چم شویلی بدل سی طوله بین شناری نرویو گو آره پرز دوا جیرویب تکوین ایسه گاه گتت روم میاره پری مو مکل دست میتس آنالوگی او رد اولا پرز گاه گتب مدلوبا شنگیو مدلوبا دیدا شویلو چم اسا قارلو چه مو ارتا درتو؟ شن چون تان ارتا در چه بی؟ مردو دک دوهبت شویلو وردو چه بیت کن تان ارتا دمگرم؟ زلین مال مخلط چم تان کرگی؟ چو نر موالت چو نک کرگا دوار چه نری نروی اولا شویلو سچ ایروارم چمز گردی تیگوت چو نیکا چاروار چن تان ارتا د رم نشنالو باگ ساکو ایک نبیت تو ایک زینب شلو بوریرم مخته اکم دورشو زلی مستان دالا برگه بمگرم والا پرس مو اوگوه بیاری نروی اولود ایچون میگوی غبس رو چاید گوی والا پرس
მიგიღებთ შვილო, მიგიღებთ. არ მიგვიღებს. ყოველად ოცნებობ. დედამაც ასე ვფიქრობ. იმ შემთხვევის მერე რაც ემრეს ეხება, ბატონი მუზაფარი არავითარ შემთხვევაში არ მიგვიღებს. მაშინ მეც არ მიმიღებს შვილო. ემრეს რა დაემართება? შენ შეძლებ დაარწმუნო რომ შეცვალოს გადაწყვეტილება. მუზაფერი ძალიან მტკიცად არის განწყობილი. არ უნდა იმის დაჯერება რომ ემრე დამნაშავე არ არის. ეს ბავშვი თუ ლალაპარაკდება, ყველაფერი ცხადი გახდება. ემრე გადარჩება. ბატონი მუზაფერიც გაიგებს რომ ემრე გამტაცებელი არ არის და გადაარჩინა მერთი. ვიცი. ყველაფერს გავაკეთებ რაც ჩემს შესაძლებლობაშია. სალონიდან მერეკავენ. დაველაპარაკები და დაუბრუნდები. გისმენ ქან. საყვარელო. შენ სახლთან ვარ. გამოდი. რა? სახლთან ხარ? ვილაში? მან დრას აკეთებ. რას ნიშნავს რას ვაკეთებ? უნდა ველაპარაკოთ. ელოდები გამოდი. ქან, მე მანდ აღარ ცხოვრობ. აბა საცხოვრო. დიდი ისტორიაა, დაივიწყე. და რა, რა გავაკეთო? ყველად გამოვიარე ამ ხელაგზა. მთელი ფული ტაქსს შედავხარჯე. თან დაგერეკა სანამ მოხვიდოდი. ბრძანება შეეჩვია უკვე, შენთვის გაკვეთილი იყოს. კარგი, ნუ მიბრაზდები. მაშინ მითხარი საცხოვრობ რომ მოვიდა. უნდა ვილაპარაკოთ. კარგი? კარგი. კარგი, მოდი ვარ. კარგი, გელოდები. როგორი ლამაზებია. შეხედე. შეუძლებელია მამას ამაზე რეაქცია არ გონდეს. მოიცადე. მუზაფერ. ამას გავუგზავნე. ბოლოს და ბოლოს. მამა მისია. ეს მისი უფლებაა. მარტო მე ხომ არ ვარ მშობელი. ასე არ არის შვილო. ყოველ დღე, ყოველ წუთ შეგახსენებ ამას. მაშინ იძულებული იქნები ჩემზე იფიქრო. შეხედე მუზაფერ როგორი საყვარლებია. ძალიან მოუხდება ჩვენს პატარას. დიახ. ანუ, მარტო დამთავე. არ შეიძლება უნდა ვილაპარაკოთ. მის მინეს ბიჭი უდანაშაულოა. რომელი ბიჭი? ემრე. თუ მერც მოუსმენთ, როგორც მოწმეს, შენ დარწმუნდები. რას ნიშნავს მოუსმინო როგორც მოწმეს? ონურის შენი ძმიშვილია, ჯერ ისევ არ არის ფორმაში. როგორ შეიძლება დაუსაკითხები იმაზე თუ რა გადაიტანა? რა? ამის გამო უდანაშაულო ადამიანი ციხეში უნდა მოხვდეს? ის დამნაშავეა. იმ ხალხთან ერთად არ მუშაობდა? რომ არა ემრე, ეს ყველაფერი არ მოხდებოდა. მერც არ გაიტაცებდნენ. ის დამნაშავეა, დაიმახსოვრე. ძმაო. ერთი კითხვა. მხოლოდ ერთი კითხვა. მერთის ხომ გჯერა? მერთი არ არის ფორმაში ონურ. როცა ყოველ ღამეს საშინელებები ესიზმრება, არ შემიძლია ეს კითხვა დაუსვებავს და არავის მიეცა მოვლებას. მადლობა. არ დაგივიწყებთ ამ სიკეთეს. რას ამბობ, მადლობაც რა სათქმელია. ასიბე, უფლის სახელით მეგობარი ხარ, რომელიც გასაჭირში მხარში დაგიდგება. მაპატია რომ კარგ დღეებში ვერ ხვდებოდით. არაფერი არას ამბობთ. მე მაინც ძალიან დაკავებული ვარ, სულ საავად მყოფოში ვარ. შენ გამველოდებით სიახლეს. ეგრევე გაცნობებთ, როგორც კი დასკვნა იქნება, მაგრამ ეს ჩვენ შორის უნდა იყოს. არც კი ინერვიულო ამაზე. აღარ შეგაყოვნებთ, მეც სამსახურში უნდა დავბრუნდე. როგორმე ერთად უნდა ვისადილოთ, კარგი? შეიძლება საყვარელო. ბევრი წარმატება სამსახურში, საყვარელო. თქვენს კარგ დღეს გისურვებთ. დედა,
ღმერთმანი ჩვენი საქმე წასულია. ასე თუ გაგძელდა თვის ბოლოს კი არათვის დასაწყისს ვერ ვნახავთ. ჩვენი ბოლოა, ბოლო. ბოლოა, მაგრამ ვიცით როგორ გამოძრეთ. არა უშავს, შენ დაივიწყე ყველაფერი. ძალიან ცუდად ვარ, ემელ. ღმერთო, ცუდად ვარ. წნევა მამიწია, მე მგონი შაქარმაც, მე მგონი ვინერვეულე. იქნებ ჩემი და ინემე ჩემ მომწმებინე რადგან აქვართ. კლდესავით ხარ, ძალიან კარგად ხარ. ეს ყველაფერი სტრესის ბრალია. სტრესისაც და მღელვარებისაც. ფსიქოლოგთან წავალ. იქნებ მიშველოს. ბავშვობაში დამაბრუნოს. სისულელეს ნულაპარაკობდედა. სპაში წაგიყვან. სპარა არის. წყლის თერაპიაა. ორთქლი წყალი და ამდაგვარი. ყველა დაძაბულობას მოიხსნი. შულო ფული გვაქვს მერე. აბანოც არის. უკეთესია აბანო, უფრო იაფია. კარგი აზრი არა აქვს თუ მასაჟს არ შეუკვეთავთ. მასაჟი ქალბატონმა ნაფისემ გამიკეთოს. იმის მერე, რაც მის გამო ვინერვეული ალბათ ვიმსახურებ. ძალიან მწუხარ ჯემრე. არ მეტყვი რატომ გამოხდი სახლიდან. ნუ მე აქცევ ყურადღებას კან. არ მინდა მოყოლა. ასე დაჟინებით რატომ კიდედა ჩემი ნახვა? მომენატრა. არ შეიძლება? ჯემრე. შეიძლება რაღაც გთხოვო. რა? ერთი მეგობარი მყავს. შეგიძლია მას რაღაც გამოართო და მეორე მეგობარს წავუღო. შენ თვითონ რატომ არ მეგაქვს? მინდა დაძახება, მაგრამ ბებიამ გამომიძახა სასრაფო საქმეზე. მას შემდეგ, რაც სამსახური მივატოვე რესტორანში, ბებია უფრო მკაცრი გახდა. მომიცი, ახლა შეეცდება ახალი სამსახური მომცეს. თუ არ წავალ, ბოლო მომეღება. და ის დღეს აუცილებლად უნდა მიუტანო მეგობარს. არ შემიძლია ერთდროულად ორ ადგილას რომ ვიყო. კარგი, მერე წაუღებ, რატომ ჩქარობ? მეგობარს დავპირდი და სიტყვა უნდა შევასრულო. მომიცი, ბებია ფულსაც არ მაძლევს. დღეს უნდა მივაწოდო და ფულსაც მივიღებთ. ფულს? ზუსტად. არც მე მაქვს ფული და არც შენ. არც თუ ისე დიდი ფულია, მაგრამ ერთი დღე მაინც გვეყოფა. კარგი, მაგრამ მე არ ვიცნობ შენს მეგობრებს. ჩემო ლამაზო, საჭირო არ არის რომ ისმოდე. სულ რაღაც ორი წუთით შეხვდები კართან. კოლოფს გადასცემ და ფულს მოგცემენ. მიდი, ნუჭირველობ. კარგი, კარგი, წავიღებ. ჩემო გადამრჩენელო. კარგი, კარგი, არ გინდა ასე თუ რომ გადავიფიქრებ. კარგი? ჩუმად ვარ. კარგია. სერგან, შენი დახმარება მინდა. მითხარი რა გინდა? რაღაც უნდა მოვაწყოთ. რა უნდა მოვაწყოთ, ანუ? შენ ხომ იცი არ მეყვარს ასეთი რაღაცეები. მოიცადე, ეს ის არ არის, რაც ადრე იყო. ეს როგორ? შენი გამჭრია ხომ მომჭირდება? ამჯერად შენი პრაქტიკული გონება საქმისთვის კი არა, პირადად ჩემთვის მინდა. რამდენს ლაპარაკობ, თქვი რა გინდა? მენმა კომპანიამ ორი წლის წინ სოციალური პასუხისმგებლობის პროექტი მოაწყო. დაბალი სოციალური ფენების წარმომადგენლებს მანქანებს ურიგებდით. თუ რაღაც ამდაგვარი. სწორად მახსოვს? ო, სწორად გახსოვს. შენ იყავი ყველაზე დიდი ქველმოქმედი ამ საქმეში, გილოცავ. მომიცი, კარგად არ მესმის ასეთი საქმეები. არ გესმის, მაგრამ ძალიან ბევრ ხალხს გაუხარე გული. რა სათქმელია? ახლა რაღაც მსგავსის მოწყობა გვინდა. თქვენი კომპანიისთვის? მომგითხარი, ჩემთვის თქო, არ მისმენ? თან ზეინებისთვის. ზეინებისთვის? ჯეილან. ბიძია რახმე, როგორ ხართ? კარგად ხართ? კარგად ვარ, მადლობა შვილო. შენ აქ რა საკეთებ? მაღაზიას უყურებ, ახმეც რაღაც საქმეები გამოუჩდა. მაღაზიაში ისედაც არაფერი არ არის, რა საჭიროა მიხედვა? ასე თუ ისე მალე დავიკეტებით, თავს უნდა იყლი, წადი. თქვენ კიდევ არ იცით რა მოხდა? რამ? კარამენის ჰოლდინგიდან მოვიდნენ. თქვენს რომ შეაჩერეს ტერიტორიის საბუთების გაფორმება. ეს როგორ, დარწმუნებული ხარ ამაში შვილო? დიახ, ჩემი ყურით მოვისმინე და ჩემი თვალით დავინახე. შეთანხმება უნდოდათ, მაგრამ ახმედმა არ მოინდომა. გაგიჟდა? რატომ არ მოინდომა? ზეინების გამო.
ზეინეპი ხომ კომპანიის პატარა უფროსისთვის ახლობელია, არ ამგონი ახმედმა იმუშაოს მაგათთან ერთად. ძალიან გაბრაზებულია მათზე. ესე იგი ასე არა? მაგრამ თქვენ არ ხართვალდებულნი, გადაიხადოთ თვალები და დახუროთ მაღაზია. ფიქრობ უნდა აღნიშნოთ ეს ამბავი. დიახ, ოჰ აჰმედ. ახლა ხვდები, რატომ ლაპარაკობ ასე ნაწილ-ნაწილ და ისევ ზეინებამდე მივედით. მისმინე, სერკან, ზეინებს სახლი სჭირდება. ეს კომპანია და ორგანიზაცია, ყველაფერი ამის გამო. როგორ უნდა მოვაწყოთ სახლი კომპანიისთვის, ონორ? მეც ამას გეკითხები, სერკან, როგორ გადავწყვეტოთ ეს საქმე? არ ვიცი როგორ გავაკეთოთ, მაგრამ ყველაფერი ზუსტად უნდა გავთვალოთ. ზეინებს ამაში ეჭვი არ უნდა შეეპაროს. რთული საქმეა, მეგობარო, ძალიან რთული. დიახ, მაგრამ შენ გიცნობ, როგორც სპეციალისტს, რთული საქმეების ასე არ არის, სერკან. წმაო, გოგო თუ გაიგებს, ძალიან გაბრაზდება, ეს ხომ იცი? მეც ამას გეუბნები, ვერ გაიგებს. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ვერ გაიგოს. კარგი, კარგი, ვიღაცებს დაველაპარაკები, მაგრამ არ შეკვირდები. მოდი ჯერ დაველაპარაკები. ზეინებს სახლი სჭირდება, უპროსტურად ზეინებს და მის ოჯახს. მე თუ უყიდი ბინას, ის არასდროს მიიღებს. არ მიიღებს? არასოდეს. არავითარ შემთხვევაში არ მიიღებს. შენ მას არ იცნობ. ასეთ შემთხვევაში მეც აღარ მიმიღებს. დამშორდება. კარგი, ესე იგი თუ გაიგებს ამის შესახებ, იცი რომ დაგშორდება. ვიცი. ამიტომ უნდა გავაკეთო ისე, რომ ვერაფერი ვერ გაიგოს. ქალბატონი ასლი მოვიდა, ბატონო ნურ. შემოიყვანეთ. სერგან მოგლედა არ ვიცი, რაც გინდა, ის მოიფიქრა და გააკეთე, მაგრამ ეს ჩვენ შორის დარჩეს, გთხოვ? კარგი, არ ინერვიულა, ჩემ თავზე ვიღებ. ასლი? ონორ. ონორ? კეთილი იყოს. გამარჯობა, სერგან. გამარჯობა, ასლი. ისე იჯდები, თითქოს არაფერი არ მოხდა? ნამდვილი სკანდალი. მერთის გამტაცებელი ზეინების ძმაა. ასლი, შენ თუ ახლა ისე მოხვედი, როგორც ზედა შემი და გინდა, რომ ზეინებზე ხელი შეიხოცო, გთხოვ, არც კი დამიწყო. არა, არ ვრევ. ვიცი, როგორ გიყვარს. ძალიან გაუბრაზდი უბრალოდ. დარწმუნებული ვარ, თვითონაც ძალიან გაბრაზდა. თანაც ძალიან. კარგად გიცნობ, ონორ. ყველაფერს გააკეთებ იმისთვის, რომ შენი საყვარელი ქალი არ გაბრაზდეს. მე უბრალოდ გვერდით ყოფნა მინდოდა. მოსლო მომინდა და იმის თქმა, რამეთი დახმარება ხომ არ შემიძლია. ასლი, მაპატიე, მე ბოლო დროს ძალიან დაძაბული ვარ. ასლი, ჩემო კარგო, არ გიწყინოს, ჩემთანაც ასე მოიქცა. მერე რას აკეთებ? რა მდგომარეობა? ონორ, ჩემი ძალიან ახლო მეგობარი ადვოკატია, რომელიც ყველა საქმეს იგებს. თუ მოგინდება, შემიძლია შეგახვედროთ ზეინების ძმისთვის. არა, ასლი, მადლობა, მადლობა. მეც შევთავაზე, მაგრამ არც კი მომისმინა. მეგობრებო, მომისმინეთ, არ შემიძლია გიხსნათ. ზეინები არ მიიღებს შემგან დახმარებას და სავარაუდოდ, სანამ ეს საქმე არ მოგვარდება, შემგან დახმარებაზე უარს ეთქვის. კარგი, იქნებ მე შევძლო მისი დარწმუნება. როგორ? წავალ და დაველაპარაკები ზეინებს. გადავწყვიტავთ ამ საკითხს, გოგოები. მესმის მისი რწყვენია. სიემაყე არ აძლევს ამის უფლებას. შენც დამშვიდდი. მართალია, არა? ქალები ძმაო, შენ კიდევ ჩემს გონებაზე ამბო, პრაქტიკულიაო. გარშემო უფრო გამჭრიახი ხალხი ყავს, რომლებსაც მისი დახმარება უყვართ, ონორ. ასლი, ძალიან კარგი აზრი გაქვს. არა სიტყვი, თუ გინდა ვცდი. კიდევ დიდი ხანი უნდა ველოდოთ? არა, მაგრამ ასე სადგიჩქარება. შენაირები იშვიათად მოდიან. ცოტა კიდე მოიცადე, რომ სიამონება მივიღო შენი ყურებით. ცუდად უგრძნობ აქ თავს. ძალიან ფეთქებადი ხარ. იცი, ვგიჟდები ფეთქებად გოგოებზე. წამო, რამე დავლიოთ. რატომ უნდა დავლიოთ შენთან ერთად? მერთო. კან, ეს რა არის? რა საშინელი მეგობრები გყავს? რა უბედური ადგილია?
Эмре. Дао. Эмре. Эмре, როგორ ხარ? კარგად ხარ? კარგად ვარ, დაო, კარგად. თქვენ როგორ ხართ? ნერვიულობ თქვენზე. ჩვენზე ნუ ნერვიულობ. ჩვენ შენზე ვფიქრობთ, ემრე. რა ხდება, რას ამბობენ, რა იქნებაო? არ ვიცი, ღმერთო. ინსტანციებში დამატარებენ. ერთი ნამ ვიცი. ბოლოს და ბოლოს გაიგებენ, რომ ეს მე არ ჩამიდენია. გაიგებენ, ემრე. ჩვენ ვიცით სიმართლე, ჩვენ გჯერა შენი არი ნერვიულო. ჯემრა და ისონი როგორ არიან? ხომ კარგად არიან? კარგად არიან, ყველა შენზე ვფიქრობთ. თქვენ რა გქენით? ღამეს ადიყავით. ახმეც დაურეგეთ. ღამე ჯეილანთან დავრჩით. ამერიდან ჩვენით გამომკლავდებით ჩვენს პრობლემებს. თავარია შენ გამოხვიდე აქედან. ეს არც ისე მარტივია, დაო. დიდი იმედიც ნუ გიხნებათ. ემრე, ასე ნუ ფიქრობ. მე შენს გვერდით ვარ. ჩვენ ყველანი შენს გვერდით ვართ. შენ გამოხვალ აქედან. არ გაბედო იმედის დაკარგვა, კარგი? თქვენ თავს მიხედეთ, დაიგო. რამე თუ დაგჭირდებათ, სულაც დაუკავშირდებით. როგორღაც შეძლებს თქვენს დახმარებას. შენ მერტი გადაარჩინე, ემრე. როგორც კი მერტი სიმართლე სიტყვის გამოხვალ აქედან. მე რა ლაპარაკდება მერტი? ვნახოთ. ონური და ლაპარაკება მიზმას და ეცდება დაარწმუნოს. დაიგო ეს ადამიანი. ჩვენთვის არასდროს არ ყოფილა. როგორ გვიგონი ახლა გახდება ჩვენთვის სასარგებლო. ნუ ეძებ მასთან დახმარებას, არ გჭირდება შენის დაო. ელში ამოგიყვანს. არ გინდა. უგეთესი იქნება თუ წავალთ. მადლობა. არაფრის. დაო არ დაივიწყო. არ წახვიდე მასთან. ეს ადამიანი არ გჭირდება. კარგი, ჩვენზე არ ეფიქრო. კარგი არი ნერვიულო, გამოხვალ აქედან. Зейнеп. Онор. გამარჯობა ზეინებ. მე ასლი ვარ. როგორც იქნა გავიცანით ერთმანეთი. ზეინები. სასიამოვნოა. თქვენ რატომ? გაიცანე, ემრეს ახალი ადვოკატი ქემო სონმეზი. კომ თქვი რომ ახალი ადვოკატი არ მინდა თქო. ეს კომპანიის ადვოკატი არ არის, ნუ ნერვიულობ, ასლის ძალიან ახლო მეგობარია. გავიგე მომხდარის შესახებ. ზეინებ, მომეცი უფლება დაგეხმარო. შენი ძმის მომოლზია საუბარი. ფთხოვ, მომეცი უფლება. ქემალი ძალიან კარგი ადვოკატია. რადაც არ უნდა დაუჯდეს გამოსავალს იპოვის. ჩემი ძმა ისედაც უდანაშაულოა. ვიცით რომ უდანაშაულოა, მაგრამ ხელთ ამის ამტკიცებულება არ გვაქვს. ჩემს ძმას ისე ვარ უნდა რომ მერტი მოწმე იყოს. მოდი ყველაფერი მე მომანდეთ. დარწმუნებული ყავით რომ ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის რომ თქვენი ძმის უდანაშაულობა დამამტკიცო. დაიწყეთ თქვენი საქმე. ონორ. უარს არ ვიღებთ, არა, ასლი? ასია, ზუსტად. გაცნობებთ საქმის თითოეულ დეტალს შეხვედრამდე. ძალიან დიდი მადლობა, შეხვედრამდე, ქემალ. წამოდი, ჭამოთ. უდები შიმშილით. მე თანახმავარ. კარგია, დროულად მოიტანე, ხოჩახ. წარმატებები. ერთი წუთით. გეტყობა რომ ახალი ხარ, არა? ვერ გავიგე. ეს და გავიწყდა, კანს მიეცი. мама ხთვის გულისათვის აქ რას აკეთებ? ახლა ხანს გამოხედი საავადმყოფოდან, დასვენება გინდა. სახლში ვერ ვზნობ თავს კარგად. კარგი რომ მოვედი, თორე ვერაფერს გავიგებდი. შეიძლება გაგიჟდი შვილო. რა არის мама? ამ ხალხმა უარი თქვა ადგილის გადაფორმებაზე. ახალი საქმე შემოგთავაზეს და შენ კიდე უარი უთხარი. დროულად რომ არ გამეგო. мама რა გააკეთე? ის გავაკეთე რაც საჭირო იყო.
ასე როგორ მაიკაცი мама. იცი მაინც როგორ დამამცირე იმ კაცის წინაშე. იცი? შვილო. შენ ვერ შეძლებ იმ ხალხს ფეხი ამოწყო. შენი სულელური სიამაყის გამო კინაღო მაღაზია დავკეთეთ. სხვა გამოსავალი არ მქონდა. იძულებული ვიყავი მაღაზია გადამერჩინა. Зейнеп, ცოტა გაიღიმე. დაეხმარებიან შენს მას. არაფერი გიჭამია, ყველაფერი გასივდა. არ მინდა მართლა. თუ არ მოგეწონა, შევცვალოთ. შენ ხომ საერთოდ არ გიყვარს ციძაკიანი საჭმელი? ონური ასეთია, რაც ვიცნობ. ციძაკას გვერდით დებს. რამდენი წლის ხარ და ისევ ასეთი ხარ? ზეინები თუ მთხოვს, მაშინ შევჯამ. გახსოვს ლაქში როცა წავედით? ამის გამო მშიერი დარჩი. როგორ არ უნდა მახსოვდეს? შენი მოუხერხებლობის გამო მთლიანი ხორცი დამივარდა. თან ციძაკის მეტი იმ საჭმელს არაფერი ჰქონდა. იძულებული ვიყავი მეჯამა. ჩემი მოუხერხებლობის გამო შენ რომ არ გამომკიდებოდი, არ წავიქცეოდი. წვადს კაცი აკეთებს, კაცის საქმეა. გადამეკიდა რომ წვადებს გააკეთებდა. რას იზამ? მე წინააღმდეგი ვარ საქმის გაყოფის. ღირდა ჩემი გამოკიდება და მშიერად დარჩენა? ნუ ნერვიულობ, შენ რომ მოგემზადენ ამ წვადები, მაინც მშიურები დავრჩებოდით. ახლა რომ წავიდეთ მწვადების შესაწვევად, ნახავ როგორ მოამზადებს, საუკეთესო არ? წავიდეთ მაშინ და ნახოთ ვინ უკეთ შეწვავს ხორცს, შევეჯიბროთ, ვინ იქნება საუკეთესო. რა სიტყვი ზეინებ? არ ვიცი. შენ მეგვერდით უნდა დამიდგეს გამამხნევო, შენ ხომ შეყვარებული ხარ ჩემი? არა, ასე არ მინდა, სამართლიანი ჟიური მინდა. უახლოეს პერიოდში პიკნიკზე წავიდეთ. ადგას მეავარჩე. საზღვარგარეთ ხომ არ წავიდეთ? დიდი ხანია ერთად არ ყოფილვართ საზღვარგარეთ. საზღვარგარეთ ამჯობინებთ პიკნიკზე წასვლას. რატომაც არა. იქნებ შვეიცარიაში წავიდეთ. შენ გიჟდები ამ ქვეყანაზე. რა თქმა უნდა, ჩვენი ბოლო თავგადასავლის მერე ეს ქვეყანა წარუმატებლობის სიმბოლო გახდა. არ მითხრა. როცა შვეიცარიაში ვაპირებ გაფრენას, ყოველჯერ ზევაგვიანებ თვით ფრენაზე. თითქოს ბედი მცდის. არ უნდა რომ შვეიცარიაში გავფრინდე. კარგი. ზეინებ, რას ფიქრობ შვეიცარიაზე? ამბობენ რომ ძალიან ლამაზია. არა, მე ვკითხულობ წავიდეთ თუ არა პიკნიკზე. მას შემდეგ რაც ჩვენს მას გამოვიყვანთ ციხიდან. იქნები გავღნიშნოთ. არა მგონია შევძლო ჩემი ძმის და დების დატოვება და ასე შორს წასვლა. თქვენ თუ გინდათ წადით. ზეინებ. ასლეს ნომე ეცა ყურადღებას. ისე ცხოვროს როგორც მას მოესურვება. აქაც უამრავი ლამაზი ადგილებია სადაც შეიძლება პიკნიკის მოწყობა. ჯამე თორემ გაცივდა. თუ არ შეჯამი, ცოდე არც მე არ შევჯამ. ონორ. ნუ აიძულებ გოგოს. თუ არ უნდა, ნუ შეჯამს, თორემ გული აერევა. არა, კუჩთან დაკავშირებით ყველაფერი კარგად მაქვს. ასე ადვილად გული არ მერევა. მერთვე. გიყურებ, მედი. ოჩე ჩემო საყვარელო. სადიყავი, კუნც დავემსგავსე. რა მეკნა ჩემო ლამაზო, ბებიას წლებს დაუძვერი. კარგი, აიღე. ამდენი ფულია შეგნით? შესანიშნავი ხარ ჩემო მშვენიერო. ნუ თუ შეიძლება ამდენი ფული გადაიხადონ იმ პატარა შეკვრაში. ეს იმ პატარა შეკვრისთვის არისო ის ბიჭი? ჩვენთან მუშაობდა რესტორანში, სალაროში. ფული სჭირდებოდა სასწრაფოდ. ეს ფული ისე უნდა დავაბრუნოთ, რომ ბებიას თვალში არ მოხვდეს. ეს შენი წილია. კარგი. მივდივარ. გაჩერდი. ჯერ მადლობა არ გადამიხდია შენთვის. არ მჭირდება შენი მადლობა. სახლში მაგვიანდება.
ძალიან გაბრაზებული ვარ თან შენზე. როგორი მეგობრები გყავს? რატომ? რამე ხომ არ გითხრეს? თუ რამე შეეშალათ, თავებს დავაწყვიდავ. კარგი ქან, არა უშავს. ჯემრე. მადლობა. შენ სიკეთეს არასდროს დავივიწყებ. კარგია რომ ჩემი შეყვარებული ხარ. კარგია რომ ჩემს ცხოვრებაში ხარ. ქან, რა საკეთებ? ნუ გამირბი. ყველაზე დაცულ ადგილას ხარ, ჩემს მკლავებში. თელს თუ არ გამიშვებ, შენი ხელები აღმოჩნდებიან საშიშროებაში, იცი? როგორ მეტორღიალები? ეს მხოლოდ კოცნაა, მადლიერების ნიშნად. გეუბნები რომ მაგვიანდება. მე რაზე ვნერვიულობ და შენ რას ამბობ? კარგი. მერთ. შენ ხომ ემრეს არ მოუტაცები ხარ? ემრემ გადაგარჩინა ხომ? ემრემ თუ გადაგარჩინა, ხომ იტყვი ამას, კარგი? შენ თუ არ იტყვი ამას, მაშინ ემრეს ციხეში ჩასვამენ. მას ხომ არ მოუტაცები ხარ? გადაგარჩინა ხომ? ნეფისე. რა საკეთებ? ახლა მერთ შეიძლება ილაპარაკოს? მერთ, მოდი შულო. შენს ოთახში ადი. ეს უკვე ზედმეტია. არა, მოუძებ ნეფისე. ვერ ხედავ როგორ შენია, როცა ამ თემაზე იწყება საუბარი. ჯერ კიდევ არ დავიწყებია, მაგრამ არა, შენ ხომ სხვის შვილებს დანერვიულობ. მუზაფერ მომისმინე. მე მხოლოდ მინდა რომ სიმართლე გაერკვეს და ნათელი მოეფინოს ყველაფერს. ემრეს მთელი ცხოვრება მერტის სიტყვებზეა დამოკიდებული. თან მან მერტი გადაარჩინა. ჩავთვალოთ ემრემ გადაარჩინა მერტი. რა საკეთებდა იქ მათ გვერდზე? გეუბნები რომ ეს ემრე ბინძური კაცია, ბნელი პიროვნებაა, მის გამო პრობლემები შეგვექმნა. ვინ იცის რა წარსული აქვს და რა არ ვიცით მასზე? ხალხმა რომელთანაც ურთიერთობა აქვს, ჩვენი შვილი გაიტაცეს. ამაზე ცუდი რა შეიძლება მოხდეს? მე უნდა მოვყვდე? მუზაფერ არ გინდა ნულაპარაკო ბასე. მეც არ მჯერა რომ ემრემ გადაარჩინა მერტი. გენი აქვს გაფუჭებული, სავსეა პრობლემებით. მომისმინე მუზაფერ. ემრე ჯერ კიდევ ძალიან პატარაა. ბავშვა და შეიძლება ის ჩათვალო. ისინი კიდევ პრობლემური ხალხია. შეიძლება მუქარის სახით აიძულეს ემრე მათთან ყოფილიყო. რომ მიეხედათ ასეთი არ გახდებოდა. გთხო, დაფიქრდი კიდევ. გთხო, გამოიტანე საჩივარი უკან. არა ნეფისე, იმისთვის უნდა გადაიხადოს რაც შეიძლება. მხოლოდ ასე შეიძლება გახდეს დისციპლინირებული. მხოლოდ ასე მიიღებს გაკვეთილს. მუზაფერ, მაგრამ ნეფისე. იმ მათას კი არ ვაპატიებ, ვინც სისხლით ნათესავია ჩემი შვილის გამტაცებლის. ნუ მაიძულებ ეს გავიმეორო. ღამამ შვიდების. ზეინებ. რამე შეცდომა დავუშვე? არა, რატომ? არ ვიცი, მთელი გზა არსკი შემოგიხედავს ჩემთვის. ახლა კი ისე მიდიხარ, არაფერს მეუბნები. დავიღალე ამიტომაც. მე ასე მგონია, ნაწყენი ხარ ჩემზე. ნაწყენი ხარ? არ ვიცოდი შენ და ასლი ასე ახლოს თუ იყავით. ასლი. იცი, ასლის ბავშვებიდან ვიცნობ და ძალიან ახლოს ვართ. მაგრამ ასლი. ერთი წუთით. თუ შენ ასლისთან ერთად ერთ გარემოში გაბრაზდი. რაზე უნდა გაბრაზებულიყავი? არ მეგონა თუ ასე გავეცნობდით ერთმანეთს. სხვა არაფერია. ცოტა ეჭვიანობ? რა? ეჭვიანობ? რა თქმა უნდა, არა. რა თქმა უნდა ეჭვიანობ? მგონია ჩვენი ურთიერთობა ერთი ნაბიჯით ისევ წინ წავიდა. არ ვეჭვიანობ. ო, რა თქმა უნდა, არეჭვიანობ. კარგი, ნუ გწყინს, ღმერთო. არეჭვიანობ, კარგი. ვერ ხედავ როგორ შემიყვარდი. ძალიან მიყვარხარ. ყველგან შენ ხედავ. შენ ჩემი მზე ხარ. სადაც შენ არ ხარ, იქ უკუნეთია. შეურდები თუ არა წამსვე მენადრები. შენ არ გძნობ იგივეს.
წავალ. მითხარი რომ გიყვარვარ. რა? მითხარი რომ გიყვარვარ. ანუ შენი სადაც იცი. თუ არ მეტყვი რომ გიყვარვარ, მთელი ხმით ვიყვირებ. კარს ჩავკეტავ და დილამდე გაგოცებ. მითხარი რომ გიყვარვარ. 1. სისულელე. მითხარი რომ გიყვარვარ. 2. შეგძლია გაჩერდე. მითხარი. მიყვარხარ, მიყვარხარ. სასემონო ამის მოსმენა. ძალიან გბილი ხარ. როგორ დაგტოვა და წავიდა? სამაგიეროდ მეკტოვებ. უკაცრავად? გამამშვიდობის. ასე უცებედად? ოცნის გარეშე? მიყვარხარ. დედა, რა მოხდა? მეც რა კითხვა მაქვს? შეიძლება ისე რომ ჩვენთან ამე არ მოხდეს. არი კითხო ემელ, არ თქვა. ბოლო მოგვეღო. იცი რა თქვა ბატონმა მუზაფერმა? ვინც ჩემი შვილი გაიტაცა და იმათ, ვინც მას სისხლით ენათესავება, არც ეც არ ვაპატიებო. ემრეს გამონერვიულობ ასე? თუ მისი შვილი აღმოჩნდება, ადრე თუ გვიან აპატიებს. ტვინი გამოგირეცხეს თუ რა ხდება? დედა, რა ვთქვი? თუ მისი შვილი აღმოჩნდება, აპატიებს თქო. მას აპატიებს, მაგრამ ჩვენ გვაპატიებს? ჩვენ სისხლით ნათესავები ვართ იმისი, ვინც მისი შვილი გაიტაცა. თითქოს ეს არ ყმარო და თავისმა შვილმა გაიტაცა მისი ძმა. ემელ, გვირაბის ბოლო ჩანს, მაგრამ სინათლე არა. ჩვენც ჩაყვრის ციხეში. რა თქმა უნდა ჩაყვრის. ნეფისესაც კი ჩააგდებს. ნეფისემ რომ თქვას რომ არ იცოდა, მიუხედავად ამისა მაინც ჩააგდებს. არა, მას არ შეუძლია ჩაყვაროს ციხეში. საკუთარ ციხეს ააშენებს და იქ გამოკვეთავს. როგორ უნდა მოიქცეთ? ბატონმა მუზაფერმა არ უნდა გაიგოს. ღმერთო, არ აღმოჩნდეს ემრე მუზაფერის შვილი. თუ მისი შვილი აღმოჩნდება, თავის მემკვიდრეობის წილს მიიღებს. მერე ნეფისეს ქორწინების საჭიროება აღარ იქნება. ღმერთო, არ მინდა დავიჯერო. ჩემი გეგმა როგორ ჩაიშალა? ნეფისეს არ ეტყვი? შვილო, ნეფისემ არც უნდა იცოდეს ამის შესახებ. წავა და შოკირებულ მდგომარეობაში ეტყვის: მუზაფერ, ეს ბიჭი შენი ღვიძლის შვილია. აი, მაშინ დავიწვევით. კეთილი იყოს ზეინებ. მადლობა. არის რამე სიახლე ემრესგან? არა, მაგრამ ახლა კარგი ადვოკატი ყავს. ძალიან მიხარია. მართლა? ონურმა დაიქირავა? ონურის ერთმა მეგობარმა. დაიკა. ჩემო ერთადერთო. კარგად ხარ საყვარელო? ძალიან მომწყინდა. ჯემრე წარმოსულა ჯერ. როგორ? ჯერ არ დაბრუნებულა? არა. არ ვიცი, ასე დროს სად დადის. ეტყობა სახლის გზა და ავიწყდა. ასე არასდროს მოქცეულა. შეიძლება რამე მოხდა. მეც ამ ნერვიულდი. აქამდე თუ ასე არ იქცეოდა, ესე იგი დღეიდან მოიქცევა. ალბათ ვიღაწავს. დედა. ყვილია შვილო. მისი დაც ახლახან შემოვიდა სახლში. მოდელივით ბიჭები აცილებენ. ასე ჩვენ სახელს ცუდად ახსენებენ უბანში. ჩვენ ცუდს არაფერს ვაკეთებთ, დეიდა შენგიულ. არ აკეთებთ. ნუ თუ თქვენ ცუდის გაკეთება შეგიძლიათ, თქვენ ყოველთვის სწორად იქცევით, როგორც დედა თქვენი. ჯემრეც მოვიდა. ამერიდან სადამ ჯელოღონიძიებებს დავიწყებ სახლში, ვინც დაარღვევს წასვლისა და მოსვლის საათებს. ამერიდან მე ვაგებ პასუხს თქვენს ღირსებაზე. ეს ხომ სასტუმრო არ არის. დედა, შენ გიულ სამარცხვენო რაღაცაებს ამბობთ. და რა ხდება? შეგეძლო საერთოდ არ მოსულიყავი? რაღაც საქმე გამომიჩნდა და იმიტომ დავაგვიანე. მაპატიეთ. ღმერთო, მეგობრაზდები, შენ არ გაბრაზდე. შენ თუ ამ სახლში ცხოვრობ, მაშინ დაიცავი ამ სახლის წესები. დედა, არ გეჩვენება რომ ზედმეტი მოგდის? შენ ნუერევი. დედა, რა მოხდა? ხომ არ დაიწვი? შვილო, რა დაიწვი? ტახტი გაფუჭდა. კარგი, დედა, არა უშავს ტახტი. ემთავარია შენ არ მოგივიდა რამე. შვილო, ტკბილი ჩაის ლაქას ვერა მოვიყვან, არიცი?
ამას რა დაემართა? შარდის სუნი ასდის. შვილო, რა მოუვიდა? დაიწვა დედა. როგორ დაიწვა ეს ტახტი, ვინ გააკეთა ეს? თქვენ ჩაიდინეთ, სიმართლე თქვით. თქვენ გააკეთეთ არა? თქვენ ჩაიდინეთ და თან მალავთ თქვენს საქციელს. დედა, შენ გულპატიებას ვითხოვთ. ვიყიდით ზუსტად ასეც. ყველაფერი ისე იქნება, როგორც იყო. ახმედის მაღაზიაში არის ზუსტად ასეთი, ყველაფერს შევცვლით. შარდის სუნი რატომ ასდის? აი სულმა ჩაიფსა? მე არ ჩამიფსამს. ამბავენ ჩაიფსა, მე ჩავიფსი? დედა, რაც მოხდა უკვე მოხდა, საკმარისია, გეყოფა. პრობლემების მეტი არაფერი მოაქვთ. მომისმინეთ. არ დავინახო რა მე დამიმალოთ, რასაც სამსახში ჩაიდენთ. ღმერთს მხოლოდ ჯოხი არა აქვს. ზუსტად ასეც იყიდით და დადებთ თავის ადგილას, გასაგებია? კარგი, დაიდა შენგეო. გოგოება, ხომ იცნობთ დედა ჩემს, ნუ მიაქცევთ ყურადღებას, დაივიწყეთ. ეს შენ გოპატია ჯეილან, ჩვენ მართლა ცუდად მოვიქეცით. კარგი, ნუ მიაქცევთ ყურადღებას, მერე რა მოხდა? წინა თვეში მეც ასე ჩავიფსი. მართლა? ესე იგი დღესღამით ჩემი ჯერია. თუბა, შენ შეიძლებაარაკე. რა გინდა? შენს პატარას უნდა რომ ბედნიერი ღამე გისურვოს. მომა შეტყობინებას თუ მოусმენ, ჩვენი შვილის გულის ცემას მოусმენ. ჩემო ბიჭო. მოდი ჩემთან. აბა, мама შეხედე? შეხედე, გაიღიმე. მამიკოს გაუღიმე. ჩემო საყვარელო. ჩემო ბიჭო. მე და რა მოგივიდა? ვინდიცი სახლას ათხარ. შეიძლება და მერტსაც იგივე დამართნოდა. და კიდე მე მთხოვენ ვაპატიო იმ გარეწარს. რა ვაპატიო? როგორ ვაპატიო? мама. მერტ? რა მოხდა? კარგად ხარ? ცუდი სიზმარი ნახე? мама სად არის? мамასთან მინდა. კარგი, კარგი. მოდი აქ. აი აქ დაწექი. წავალ და мамას დაუძახებ, კარგი? მიდი. აი დაწექი. დაწექი, ოჯახ. მიდი საყვარელო. არაფრი შეგეშინდეს. ახლავე დაუძახებ мамაშენს და მოვა. გისმენ თუბა. შეტყობინება გამოგიგზავნე, მაგრამ პასუხი არ გაგიცია. იცი რა მინდა? რა გინდა თუბა? რა გინდა?
ადამიანურად გელაპარაკები. როცა მოგესურვებან, ომირეკავდან მომაწუხებ, მე თომეტე შუაღამისას ასე დროს. არა, არ შეგიძლია დარეგვა. Ღმერთო. ეს როგორ არის შესაძლებელი? ემრე? ემრე. Ну, то ще узабели, а ромес маше вагнемино. Написано?